I've been up for 3 nights. My eyes are bloodshot red. Damn, I wanna see the sunshine. It's getting to my head. One look in the mirror, don't like what I find. I know that somewhere in there, there's a good guy, but he runs away at midnight. I'm sorry that and I wish I were the same. Making bad decisions, it should be my middle name. I love playing with fire, it's my favorite. Watch it burn my whole house down, I feel a thing. One look in the mirror, don't like what I find. I know that somewhere in there, there's a good guy, but he runs away at midnight. I'm sorry that and there's collateral damage, I gotta go. I'm sorry that I stole your car. Everything I had went up in flames. My lonely way.
What's up, guys? მოგესალმებით ყველას სტრიმზე. 1500 კაცი ვართ უკვე. ასევე მოგესალმებით ყველას, ვინც დადებულ სტრიმს უყურებთ ვიდეოს სახით. როგორც იცით, გამოდის პროფასი სულ რაღაც და ორ წუთში ახალი სეზონი. ასე რომ ამით მოდი მე ჯერ ტვინს აღარ გავბურღავ. აქვე უცებ დალაიქეთ ეს სტრიმი, გამოიწერეთ არხით გარკვეულ არხი გამოწერილი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. მორჩა. მე ამით ტვინს აღარ გავბურღავ. წესი და რიგით უნდა გამესტრიმა 12 საათზე, იმიტომ რომ მეგონა როგორც ყოველთვის რომ ბრაულ ფასის ახალი სეზონი გამოვიდოდა 12 საათზე, მაგრამ როგორც ყოველთვის შემშლია და თურმე პირველ საათზე გამოდის, ასე რომ ახლა პირველს უკვე 1 წუთი უკლია და როგორც ხედავთ, ჯემები მაქვს ხოდზე. ყველაფერი ხოდზე არის, 1378 ჯემი მაქვს. ასე რომ ეგ არის, რაღაც რამდენიმე წამი დარჩა და ახალი სეზონიც გამოვა. 43, 42, 40. ეგ არის, რამდენი ვართ? 2000 კაცამდე ავდივართ უკვე. გენაცვალეთ, მიყვარხართ ყველა. ეგ არის, წავედით კოლონ რავს აუცილებლად გავხსნით, რა თქმა უნდა. თან 50 big box-იც გვაქვს აქვე. ასევე რორამე ტროფი როაძეც გვაქვს ყუთები. და პლუს ამას ბრაულ ფას რო დაუჯემავთ, იქიდანაც ყუთებსაც ავიღებთ, გავმაქსავთ და ნახოთ, იქნება მსოფლიოში პირველმა გავხსნათ ეს ბრაულერი. ნუ ხა ბევრი ჩემსავით გადარეული გახსნის ეგრევე, მაგრამ თავარია რომ ჩვენ ვიყოთ ხოდზე და ავკაჩოთ თასებზე და პირველობას არაპირველობას მნიშვნელობა არ აქვს. აი, ეგ არის 3 2 1 Let's go! გამოდი შენი. სად არის ახალი სეზონი? ოპა. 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 წავედით. წავედით ეგრევე 59. ვიხდი, ვიხდი, ვიხდი. გიჟი ვარ, გადარეული ვარ. მოდი ვარ. ისევ, ანუ ლომბარდია ამუღებული მქონდა სახლი და ისევ ჩავდე. ასე რომ წავედით, არ გვაინტერესებს არაფერი. Let's go! ვერაფერი ვერ შემაჩერებს. აუ, ეხა ჯემები რო არ მეყოს, გავგიჟდები. პრინციპში მეყოფა გამოთვლილი მაქვს ყველაფერი. წავედით 25, 26. 27, 28, 29, 30, ავიღეთ ეგარი. Let's go! წავედით. ვაიმე, let's go, მართლაც რომ let's go, მაგრამ სად არის ჩემი ბრაულერი? ოპა, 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 ეგრევე, ეგრევე, წავედით, შევარდით. ეგრევე, დაუტესტოთ. აუ, ეხა თამაშმა სერვერებმა გაჭედაო, არ მითხრა გეხვეწები რა. მალე, მალე თასები უნდა ავიმატო, რომ ტოპ გლობალში გამოვჩდე. ოპ, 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 რა ხოძია კოლონელ რავსი? ეს 69 კი არა, მოდია აქ შენი. მოდია აქ შეა, რა ძლიერია, ბიჭო. ძალიან ძლიერია კოლონელ რავსი. მალე მომკალი, მომკალი. ეხვეწები მომკალი. მიდი, მიდი, მიდი მომკალი. მომკალი, მომკალი. ეგრე, ეგრე ჯიგარი ხარ, მადლობა. სიკვდილი მინდოდა, იმიტომ რომ თასები უნდა მომცეს, რაც შეიძლება მალე. ლიდერბორდს, გლობალ ბრაულერს. კოლონელ რავს. კოლონელ რავს. საფლიოში მეექვსეზე ეგარი. შვიდმა კაცმა დავაგდეთ კოლონელ რავსი, ხალხო. Let's go. საფლიოში მეექვსე კოლონელ რავსი. Let's go. გიჟი, გიჟები ვართ, მხეცები ვართ. მეტი არავის არ აქვს, იმიტომ რომ თასებზეც არ ყავ, შეიძლება ხა ვიღაცამ დააგდო, მაგრამ არ ყავთ. Let's go! ეხა საქართველოსი ჩემსავით გიჟი არავინ არ არის, ასე რომ მარტო მე ვარ, რა თქმა უნდა. ჩა აუკა უკვე 22-ზე, უკვე 22-ზე. კაია, კაია, კაია მომწონს. კაი, მოდი ეხა გავმაქსოთ ჩვენი ბრაულერი. ოპა, დერილის სკინი. ეგ არის, წავედით. დერილის სკინიც ავიღოთ. მარა კოლონელ რავსე კონდეს, მაინც დაყენებული უბრალოდ გავჩეკოთ. ოპა! ჩვენი დერილი რა ხოდზეა? აი. მოდი უბრალოდ დავაყენებ მე, რო არ დამავიწყდეს და გადავიდეთ. აი. ეხა მოდი უცებ ავიღოთ კოინები, ჯემები და პაუერპოინტები მივცეთ კოლონელ რავს, რა თქმა უნდა, პიმპაკიც გავხსნათ, მარა მაქამდე მოდი მოვხოდოთ ჩვენი კოლონელ რავსი. ჰეი, კოინები წავიღოთ, კიდევ და კიდევ კოინები. სად არის პაუერპოინტები, აღარ არის? პაუერპოინტები მინდა თუ შეიძლება სუპერსელ. ჩემი კოლონელ რავსი უნდა მოვხოდო. ეგ არის. წავედით.
სახელს არ გადაიცვლიო YouTube-ზე, რატო უნდა გადავიცვალო ბრო სახელი? Endry Mobile Gaming, მეტი ვიდრე Mobile Gaming არხი. No problem. ჩანდაბა, მეტი PowerPoint-ი არ არის? ეკაიფება ეს. კაი, მოდი გავხსნათ პინპაკი. ოპა, კარლის ეპიკ პინი. Let's go. კიდე იყო პინპაკი? სადა პინპაკი? ა, აღარ იყო. მომეჩვენა. კაი. ეხა ერთი წამი გავაძლიეროთ, სადამდე გაძლიერდება? ამგონი 4 level-ზე. ავა, არა, 5-ზე ავა. ოკეი. არ დამავიწყეთ გაძლიერება, თორემ მე gadgets ვერ დავაგდებ ისე. წავედით, მოაყარე Colonel Ruffs-ის PowerPoint-ები. ოპა, ახალი Byron-ის Star Power-ი, კაია. და კიდევ თუ ავსდები Edgar-ის ახალი Star Power-ი მაგ დასაგდები. მიდი, იმედია ხელს არ შეგვიშლის ეს ახალი Star Power-ები და რაღაც ეგეთები. ჩვენ გვინდა Colonel Ruffs-ის გამაქსვა, Colonel Ruffs-ის gadget-ი და Star Power-ი, ანუ ბოლომდე გამაქსვა რა. Power 10-მდე და ყველაფრით. კაი, ნახოთ, აბა, ეგ არის, ავედით 7 level-ზე, ესე ძასე უკვე gadget-ის დაგდების შანსიც გვაქვს. ასე რომ, წავედით. იმედია დავაგდებთ Colonel Ruffs-ზე ჩვენს gadget-ს. ოპ, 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 მოიხოდა Ruffs-ი. ხოძე, ახლა უცებ რომ დაიყეფოს. კაი ხო. ახლა ჩემი ძაღლი გადმომიყებს მეორე ოთახიდან. Andrew, შენ ცოტა ხوار უბერავ, მაგრამ კაი, ეს თამაში მართლა გამაგიჯებს მე. კაი, ახლა მოიცა არ გავწდე ძალიან 9 power-ზე მინდა. კაი. სად არის? რამდენზე მყავს? ცოტა გამაკლია, ოკეი. წავედი. ოპა! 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 ეს მესმის Edgar-ის Star Power-ი. ეგრე რა შეგენაცვალე. Ruffs-ის gadget-ი, რომლის გამოყენებითაც Ruffs-ი დგამს სამ ქვიშის ჩანთას, sandbag, ეგრე ქვია. თითო ზაგ 2000 HP და თავის დაცვაში უბრალოდ, ანუ არაფერს არაკეთებენ ეს ჩანთები. უბრალოდ თავისთვის ყრიან იატაკზე, მიწაზე თუ როგორც არის და Ruffs შეუძლია ამოიფაროს. და არ დააკლდება HP მოწინააღმდეგე ბრაულერისგან. ოღონდ გააჩნია მოწინააღმდეგე ბრაულერს, თუ მოწინააღმდეგე ბრაულერი splash damage-ს აკეთებს, მაგალითად Nita, Frankie და ეგეთი ბრაულერები მაინც გაგარტყავენ. მაგალითად Colt-ი ვერ გაგარტყავს ტყვიებს თუ მაგ შენ იმებს ამოეფარები ჩანთებს. კაი, gadget-ი გვაქვს. ეხა გვინდა Star Power-ი, გეხვეწები რა და ეგ არის ბიჭო, ძალიან კაია. მიდი, 50 ყუთი არ გამახსნევინო. წავედით. Star Power-ი დაგვიგდე. თუ შეიძლება, ამასობაში 3100 კაცი სტრიმზე, მადლობა ყველას, ვინ შემოხვედით, მიალაიქეთ სტრიმი. არა, დაგავიწყდით. კი რატო უნდა მიალაიქოთ? დაგვიმტკიც ამ მეგაბოქსმა, იმიტომ რომ ფუშენი. თქვენ მაინც მიალაიქეთ. მართალია ლუს Star Power-ი იყო, მაგრამ ეგ არაფერი, მაინც დავაგდებთ ჩვენ Ruffs-ის Star Power-ს, იმიტომ რომ 50 big box-ი გვაქვს. მიდი აჯახე, გეხვეწები. ამასობაში მე მგონი 40000 coin-ზე ავედი მე. ისევ ვერ ავიდოდი, იმიტომ რომ Ruffs-ი გავაძლიერე coin-ებით. მაგრამ მაინც მაგრამ მოვიხოდე coin-ებში, რაც ძალიან კაია. სამომავლოდ ჩემი ძლია true gold skin-ი ვიყიდო. თუმცა ჯერჯერობით არ მინდა coin-ების და არც star points-ების დახარჯვა. Okay, let's go. ეგრე შენ გენაცვალე. ვინც არიცით, ეს star power-ი Colonel Ruffs უმატებს 1000 damage-ს თავის სუპერზე, ანუ თავისი სუპერის, ანუ ამ star power-ის გარეშე აკეთებს 1400 damage-ს, თუმცა star power-ის დამატებით პლუს 1000 damage-ს უმატებს თავის სუპერის დარტყმა. შესაბამისად, ჯამში თავისი სუპერით Colonel Ruffs-ი დაკლებს 2400 HP-ს და ამავდროულად კედლებსაც ჩაანგრევს, რაც ძალიან მაგარია. ძალიანაც კაი, 38 big box-ი შემოგჭა თამაში. ყველა gadget-ი, ყველა star power-ი, ყველა brawler-ი, ყველაფერი max-ი გვაქვს. ახალი star power-ების დავაგდეთ Byron-ზე. კიდე რაზე დავაგდე? Lu-ზე და სად არის? Edgar-ზეც დავაგდე. კაი, მოდი ესენ უბრალოდ გავჩეკოთ, რომ new item-ებით არ მოვტყუდეთ და სად არის კიდე Edgar-ი? Edgar-ი სათხარ ჯიგარო. ოკეი, რას ვაკეთებდი ახლა? შევდივარ solo showdown-ზე და ვთამაშობთ, განვიხილავთ brawlers როგორი brawler-ია. უკვე ერთი power-ის რო იყო Ruffs-ი და რო ვითამაშე, უკვე მივხვდი რომ ძალიან ძლიერი brawler-ია. თუმცა ნახოთ ახლა power 10 რას იზამს.
ხო, იმედია რაღაცა არ დამავიწყდა. 569 ჯემი დაგვჭა. ასე რომ, why you say it ვითი ხო არ გვეყიდა, მაგრამ მაგას ვიდეოში ვიყიდი. კაი, ამებს მერე მივხედავ. და არავის კოდი არ გამომიყენია, ისე დაუხარჯე ჯემები. კაი, ეგ არაფერი. წავედით ვითამაშოთ და ნონსტოპით მოდი, ანუ თამაშიდან გამოუსვლელად ავიმატოთ 500 თასი კოლონელ რავზე. Play again-ებზე წავალ და ბოლოს რო გამოვალ 500 თასი ეგრევე ამემატება. ე, პინები, აუ, პინები არ მაქვს ხო? ე, მოიც აუტოემი და რაღაცა არ მაწყობს მე ხა. უნდა დაუმიზნო. აუ, რა ხოძე არის რავსი ამას შეხედეთ. ეხა უყურეთ. მოდი, აქში არასწორო. ვის ეს? ე, არავშავს მე მაინც ავიღებ ჩემს energy drink-ივით რაღაცა წამალს, რომელიც მომიმატებს damage-ს და ნახე ხა. Power-ებსაც რო ვიხოდები, power cube-ებით საერთოდ რამდენს ვაკლებ. და სანამ არ მოკვდები ეს energy drink-ივით რა ჯანდაბაც არის, გამომყვება ბოლომდე, რაც ძალიან მაგარია, ანუ ეხა ეს არ გამიქრება. სამუდამო energy drink-ი, მაგრამ slow showdown-ზე თუ მოკვდები, ისედაც დამთავრდება თამაში, ასე რომ ბოლომდე მომყვება ჩემი energy drink-ი. Let's go. და ასევე ვინც არიცით, 3-3-ზე ბრძოლებში შენიანმაც რომ აიღოს ეს energy drink-ივით რაღაცა რავსი სუპერიდან, მასაც მასზეც იმოქმედებს ეს ყველაფერი და სანამ არ მოკვდება, იქამდე გამოყვება ეს მეტი damage-ის შესაძლებლობა, თუ რა ჯანდაბაც არის ამაზე ტვინს არ გავბულო. ძალიან ძლიერი ბრაულერია და რატო არის ძლიერი კიდე? მიდი play again იუცებ ამოვაქტე ეგ არის. ანუ თავისი სამივე ტყვის დახარჯვა შეუძლია წამებში, ანუ unload-ი ქვია მაგას. Reload-ი არის ტყვიებს რო ტენის და unload-ი არის რამდენად სწრაფად ისვის. უბრალოდ დააკვირდით, უყურეთ. ნახეთ, სამივე ტყვია ჩანს ეკრანზე, როგორ ანუ მიქრის ეგრევე. ნახე? ბუმ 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 ბუმ. ნახე, ახლა დააკვირდით, უყურეთ. სამივე ტყვია ამევსოს. ბუმ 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 ბუმ. აი ეგრევე აყრის ტყვიებს, ხდებით, რისი თქმა მინდა? რაც ძალიან ძლიერს და ეს სუპერის ეგრევე ეცემა. ან მეტეორებივით ნელაკი არ ეცემა, ეგრევე واردება მიწაზე და რთულია მოწინააღმდეგე ბრაულერმა თავი დააღწიოს რავსის სუპერს. ძალიან ძლიერი ბრაულერი, ამას შეხედეთ. ყოთებს უკვე წამში ვხსნი. ეგ არის. და მოდი ახლა სუპერი ჩავუგდოთ საცოდავ რიკოს. აბა, კარგა ჯიგარო, მაგრამ მოკლა ბულმა ისედაც. ოკეი, აი ამას ვეღარ ვიღებ, იმიტომ რომ უკვე მაქვს აღებული energy drink-ი. მე მაინც მოდი energy drink-ს დაუძახებ. რაღაც წამალი supply და რაღაც ეგეთები რაც ქვია, მეზარება ეხა მაგის. როგორ გალაგა? ძალიან გალაგა თამაშმა. ოკეი. ეგ არის პლუს 10, 22 თასი. ვუჰუ, როგორ დაიყიფა? ნახოთ, აბა 500 თაზე რამდენ ხანშია ვიყვანთ და აუ რატო აქვს ლაგები, გეხვეწები რა. გეხვეწები, მადლობა რომ აღარ გაქ. არ მე თამაში დარესტარტება, ნონსტოპით უნდა ავიყვანო 500 თაზე. აუ ბოტებში ნუ გამა თამაში. ოი, გაჯერის გამოყენება დამოვიწყდა. ხა უყურეთ? აბა მესროლე ჯიგარო კი. ე, მოისა ძმა. დამშვიდი. რა აგრესიული ბოტი იყო? ძალიან აგრესიული ბოტიო. What? სკინი გაუხსენი ხთხოვო, სკინი რო გაუხსნა, ეხა მაგაში გეტყვი რამდენი ჯემი უნდა დავხარჯო. 40-30, ანუ 1200 ჯემი უნდა დავხარჯო მაგაში და რა თმინდა. თამაში ისეც ყველაფერი მაგ და ეხა სკინის გამო 1200 ჯემს ვერ გადავაგდებ, იმიტომ რომ მაგ სკინს ისედაც ავიღებ რამდენიმე კვირაში. თავარია მაქსი ლეველის ყავს ყველაფრით, star power-ი, gadget-ი, რა ვიცი, ყეფაც, ან ყეფა ისედაც იცოდა, ნასწავლი ჰქონდა. მარა, რავი, ეხა იმდენ power cube-ს ვაჭირო, ვაფშე თუ ვინად გავასუქებ კიდეც. რავს და მე ვეღარი ვლის, ძალიან ლონდრე გაიჩითება ჩვენი რავსი. და მე კოლონელ რავსი არა და ლონდრე რავსი დაერქმევა. კაი, მოდი მოუკლათ ეს დერილი. ე, მოიცა. ძალიან აგრესიულ. ე. კაი, გავითვალისწინებ, რომ ბოტებთან მაიმუნობა არ შეიძლება, იმიტომ რომ არ გინდობენ. იმიტომ არ მინდობენ, რომ აი ინდრიუმ ეხა
top 7-ზე რო entry-ო top 7-ზე რო გაიჭითა გლობალშიო. ეგ ეხა იმიტომ გაიჭითა რომ უბრალოდ ჯემერი არისო, დირთი ჯემერი არისო. და რეალურად არ იმსახურებს, რა ეხა მაგდენის სკილი არა აქო რა. და მიშლიან თამაში ხელს თასების აკაჩვაში. ხო და ეხა ვანახებ ვის არა აქვს სკილი ბიჭო. თუ გადამეკეტება, აი ეხა მოდით. ბოტები ნახე. მოდი მე სუპერს აქვე გამოვიყენებ, იმიტომ რომ დემეჯს მომიმატებს ჩემი energy drink-ი. უფრო მარტივად გავანადგურებ მოწინააღმდეგე ბრაულერებს, გავხსნი ყუთებს და ასე შემდეგ. ბუმ, აბა რა გეკონა თქვენ ბოტებო. ჰა, მოდი აბა, მოდი, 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 აი საღო. სუეგა ხარ, სუეგა ხარ. ნახე 5000 დემეჯი გავაკეთე ერთ წამში. შეხედეთ უბრალოდ. 5000 დემეჯი ერთ წამში, ისე ჩქარა ისვრის, რომ ან თამაშის ვეღარ აღიქვავს ტყუების სიჩქარეს. აი უბრალოდ დააკვირდით ეხა. აუტო იმს გავსპამო. მოდი აქ. გეხოცები ახლოს მოდი. უყურეთ ეხა. საწყალი. საწოდავი. კაი. ეგ არის 40000. ჩვენია და ტოკენები რამდენი მაქვს? გეხვეწები ტოკენებში დროის კარგვა არ მინდა. მაგარი ბრაულერიაო, კი ძალიან მაგარია და თან კედლებიდან რო ისვრის და ეს ახალი მექანიზმი რო აქვს ორნაი, ანუ ორ ტყვიას რო ცალ-ცალკე ისვრის და ორივეს ასხლეტვა რო შეუძლია კედელს სხვადასხვანაირად. ძალიან ოუფია. რიკოზე ძლიერია ბევრად ჩემი აზრით. თან support ბრაულერია. რავი, დავიჭირო დანერფავენ, არ ამგონია. ეხა რიკოშეც მაინც თავისი დანიშნულება აქვს რიკოს. ამას ცოტა სხვა დანიშნულება აქვს, როგორც უკვე გითხარით ეს support ბრაულერია, ანუ უფრო team ბრაულერია, მაგრამ solo showdown-ზე ძალიან მაგრა ქაჩავს. ეხა მართალია maxi level-ი ვარ თან და თან ბოტებში ვთამაშობ. მაგრამ მაინც. ბუმ! ბუმ, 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 ბუმ! ბუმ, ეგ არის. Let's go. ასე უცებ როგორ აიღეო მსოფლიოში მეშვიდე ავიღენ. ნუ რეალურად შეიძლება მეშვიდე მარა ვიყო, უბრალოდ უცებ შევარდი. ვითამაშეთ ასები ავიმატერა და გლობალში გამოვჩენილიყავი. და ჩემს გარდა, ანუ მეშვიდეზე ვიყავ, უბრალოდ მეექვსეზე ვიყავით მეშვიდეზე და ერთი იყო ჩემს ქვევით მე მგონი. და მაგის მეტი არავინ არ ჩანდა ტოპ გლობალზე. მოდი აქ რა. ე, კელევიდან უნდა მოვკლა. აუ, მაგრამ რეინ, აი ესაც ცუდი. კელევიდან რო ესვრი, მაინც პატარა რეინჯი აქვს. და ეგ არ მომწონს. დიძე ვერ ისვრის კელე. ე, როგორ ვერ ისვრის? ისვრის. ეს ბოდა უყურეთ. მოიცა? აუ, ტიპი კუთხეში დგას, გამოიწიე. ა, არ იდგა? მოიც კელევიდან მინდა მოკლა, ბრო, ერთ ე, კაი და მოდი დამახტი. ეხა უყურეთ გადახტება აქეთკენ, დაკვირდით? საღო ძმაო ტაში. კარგად. არამიშავს თქვენ როგორ ხართ? ხო ხართ ხოდზე ჩემსავით. ეგრე უნდა იყოთ. რო ენდრიუ საიდან გადმოიწერე Brawl Stars-ი კომპიუტერშიო. ზოგადად კომპიუტერით არ ვთამაშო Brawl Stars, მაგრამ სტრიმი რო გავუშვა, მიწევს კომპიუტერში თამაში. და მაგას ვერ გეტყვი საიდან თამაშობთ, იმიტომ რომ არ შეიძლება მსგავსი პროგრამების PR-ი, იმიტომ რომ მე შეიძლება აკაუნთი დამიბლოკონ. რომ კომპიუტერით თამაშობ, ეს დარიგით იკრძალება, ასე რომ ბოდიში მარა ვერ გეტყვი, ბრო. და ჯობია მობილურით თამაში, იმიტომ რომ ბევრად მარტივია მობილური, ზოგადად მობილურის თამაშია Brawl Stars-ი. და რა ვიცი, სკილი თუ გინდა კონდეს ამ თამაში, ითამაში მობილურით. ოკეი, 4 power cube-ი უკვე გვაქვს, energy drink-იც ხოძია, ნიტამაც 5 გაგვიხსნა, რისთვისაც მადლობა. კაი, ეხა თქვენთან აქვს კითხვა ჩატში, ჩანდობა. ბევრი ეხა მე მგონი გაკვეთილებზეა. იმიტომ რომ comment-ი პოსტი რო დავწერე გულში stream-ზე, ხო მოხვალთ მეთქი და რაღაცა, სკოლას აგინებდნენ, ბიჭო, ეგრე არ გევასება, სკოლას დაჟე აგინებთ, ანუ საჯაროდ ნუ აგინებ სკოლას, არ შეიძლება ეგრე. ყოლა საჭიროა ეხა რაღაც დონეზე, ზოგადად ეხა მე თვითონ არ მევასებოდა თავის დროს. ხვდებით, ხო ხვდებით რა ეხა მაღაზ ხრევ აუცილებელია, ზოგჯერ ეხა ტვინსკი ბურღავენ, მაგრამ მაინც.
ხო და თუ შეიძლება ეგრე აღარ დაწეროთ ხოლმე. აი ეს ხა ძალიან მე ლექციები ჩატარება და რაღაც არ მინდა, უბრალოდ რისი თქვა მინდოდა და სად მოვედი ხა, რაზე ვლაპარაკობ საერთოდ. იმის თქვა მინდოდა რომ ბევრმა დაწერა ვერ შემოვალო, მაგრამ მაინც 3000 კაცამდე ვარ და წარმომიდგენი ხა ყველა რო შემოსული იყო, ერთი 4000-ზე მეტი ვიქნებოდით. ამიტომ ამ სტრიმს როგორც უკვე დასაწყისში გითხარით, დავტოვებ უეჭველი. თამით მეტეს კაი სტრიმი თუ გამოვა, აუცილებლად დავტოვებ. თუ წარმატებით ავიმატებ 500-ს გაუჩერებლად. გამოვიღებ. კაი. ხო და უყურებთ რა. მერეც არი ნერვიულოთ მაგაზე. ხო და რისი თქვა მინდოდა ეხა, თქვენი აზრით, ну ეხა ვიცი ბევრი რო იყვით ძლიერი ბრაულერიაო და მაგაში გეთანხმებით. აი რამდენ ქულას დაუწერდით 10-დან ამ ბოტებში აღარ ვთამაშობ, მოიცა. ხილად ენდრიუ. ბოტებში აღარ თამაშობ ენდრიუ, მაგრამ ბოტ პლეიერებში კი თამაშობ. 10-დან რამდენ ქულას დაუწერდით კოლონელ რავს? რამდენად მოგეწონათ ეს ბრაულერი? ანუ ამ ქულებში რა შედის? ბრაულერის სიძლიერე, მექანიკა ეს ახალი, მექანიზმი თუ მექანიკა თუ რაც ქვია და ვიზუალი, საუნდ ეფექტები, ყველაფერი რა. 9 8 10 10 9 8 9 10 7 9 10-დან 8 10 10 9 10 9 9 10 8 9 9-ს და 10 შორის არის, მოდი 9 იყოს უმეტესწილად და სხვათა შორის მეც ეგრე ერთი 9 ნახევარს დავუწერდი რა. ცუდი ბრაულერი ნახდად არ არის, მაგრამ ერთი ის არ მომწონს რომ ეხა მგონი კატა ბრაულერს დაამატებენ თამაში და მე მართლა ზოოპარკი გაიჩითება და აი ეგ ცოტა არ მომწონს. არ მინდა ეხა ცხოველი ბრაულერები დაემატოს თამაში თლადაც, მაგრამ ჯანავას ერთ კატას ავიტან. ერთადერთი ეს ძაღლი და კატა ვერ აიტანენ ერთმანეთს, დაჭამენ. მე თაგვს დაამატებენ, მე თაგვი და კატა დაუშვებენ ერთმანეთს და მე ტომ ენდ ჯერი სტარს გაიჩითება თამაში. მე როგორც გითხარით, ჟირაფსაც დაამატებენ. ე, მოიცა, ძმა, დამშვიდი. მე ზუს თარსი გაიჩითება. და ეგრე რა. ბოლოს ბილეთებსაც და ანუ ადრე იყო თამაში ტიკეტები, ხო იცით? მაგასაც დააბრუნებენ, იმიტომ რომ ხა ზოოპარკში როგორ შეგიშვებენ ბილეთები თუ არ გაიყიდება და რაღაცა და რაღაც ხუ მაინც დადებითი მხარე აქვს. ტიკეტები დააბრუნდება. მოიცა. მოიცა. აბა რა ჯიგარო, აბა რა გეგონა შენ ეხა რო რა სიზამდი მან. ჟირაფი ჯოზე. ჩვენი ჟირაფი რო გაიჩინო და ჯოზერო ჯოზერო ერქვას თან აი ცოტი ჟირო ერქვას, ანუ ჯოზე კი არა, ჯოზერო ერქვას ანუ ზაღადობა იქნება და მე ჟირაფი ჯოზეს სიმღერა უნდა საუნდ ეფექტებზე ედება ეგ ჟირაფი. ჟირაფი კი არა, ხო ჟირაფი მეგონა რატომაც იყო და მე მეგონა ხა შემეშალა და მე ჟირაფი ზო ფუკ აი მოკლედ რა. ჰეი ედგარ, ედგარში ძველო. ჩემ მეზობელს ქვია ედგარი. მოკითხვა. სომეხ მეზობელს, ანუ ქართულებს ზოგადად ედგარი არ ვიცი ქვიათ თუ არა. მოიცა, დამშვიდი. ჯიგარია ჩემი მეზობელი, არანაირი პირადული. მოდი აქ. მიდი, აბა რა, გახსენი ყუთი, აბა რა. მოკალიდე გარასწორი. მაინც არ მევასება ედგარი. ან მეზობელი ჯიგარია, მაგრამ თვითონ ეს ბრაულერი არ მევასება, ძალიან ტოქსიკია, სუპერს რო აოსებს დაგახტება და მორჩა. მკვდარი ხარ. აი მაინც დავჩეკოთ ბუჩქები, თუმცა 5 ბრაულერი დავრჩით. ასე რომ არ ამგონია ვიღაცა კემპერობდეს, ბოტებში ვთამაშობთ და კემპერობა არიციან. ნუ რეალურად ბოტები არ არიან, ეხა ნატ პლეიერებში ვთამაშობთ. მოდი. აუ ვერ გავარტყი. მოდი. აბარა. არ ქონდეს მაგის იმედი რომ გამარტყავ. ჰეი, დავიხილო, მოდი დავიხილები. აი გაჯეტი რაში მეხმარება. ვერ მარტყავს ბაირონი. რა გეგონა ჯიგარო. კოდარი ხარ. აუ ეხა ის ედგარი დარჩა. ჩანდავა. აი. მოდი დავაფეიკებ ვითომ ბუჩქი, ამ ბუჩქებში ვარ. დავდგავ გაჯეს და მე შევალ ამ ბუჩებში და ეხა აქ რო ყოფილი იყო. ანუ ისე რომ სხვა ბუჩებიდან აქ რო დამახტეს ეხა. კაი მე მაინც მოდი სუპერს მოვამზადებ. გეხვეწები გა
ტიპი დამაქსული იყო და ის ქონდა სკინი კოლონელ რაფსი. ეს ნახე, დამაქსული კოლონელ რაფსი გაიჩიტა ვიღაცა რუსი. მარა ტიპი რა ბოტი იყო, მართლა იქვე გონე. ჩანდავა. საღო რუსები ნახე. დავჯერო ვინმე იუთუბერი იყო, აბა დამიწერეთ კომენტარებში ვინმე ეგ იუთუბერი იცით? ან ვინ იყო საერთოდ? ის გამაქსული ქონა ბოლომდე ბროლფასი და ყველაფერი ქონა ჩემსავით. მე პრინციპი სკინი არ მაქვს რონინ რაფსის, მაგრამ მაგას ქონდა. სკინით ეხა არავის არაფერი გადაუღუნოს. მე ძმო აქვს სკინი კი არა, სკილი მაქვს რა. ქართველი? ვინ არის ქართველი? ე, გიოვანი? ეს ქართველია, ბრო, let's go. Let's go. ბრო, მოდი, მოდი ჩემთან სტრიმზე თუ ხარ, მოდი ჩემთან ბუჩქებში. თუ სტრიმს უყურებ, მოდი ჩემთან ბუჩქებში. ბაირონ, თუ სტრიმზე ხარ, ჩემთან გონი არ არის ქართველი, პროსტა გიოვანი აწერია. ე, ლიონ არ მოკლა, გეხვეწები. ვერ გავიგე რა ხდება, ეს ქართველია? შეიძლება არ არის ქართველი, უბრალოდ თიმერობს, იმიტომ რომ რონინ რაფსი გაუხარდა და ბრო, ეხვეწები არ მომკლა. ლიონ მიყვარხარ. არო! არო! გა მოაშორე, გაიწიე, გაიწიე ლიონ. ჩანდავა. მაპატიებ რომ უნდა მოკლა. ეე, ჩემი ბაირონი მოკლეს. არასწორიტარა. ხელი როგორ დაადეში, არასწორი. გადახვევა ჩართეო, გადახვევას ეხა ვერ ჩავრთავ, სტრიმი დაიდება, მაინც არ ხსი, ასე რომ მე შეგიძლიათ უყუროთ. Let's go. ეგ არის ბოტებში აღარ მათამა. ე, ნახე მე რა შემილია ძმაო. კელები და შემილია გესროლო შენ ნუბო შენ. ოპა, საიდან გავარტყი შეხედე? მაინც მივაწვდინე. ეგრე რომ მიბედავს ამდენს. ჩემი შესაძლებლობები საერთოდ იცი? ეხა უყურე. ბუმ, ბუმ, ბუმ. აბა რა გეგონა ძმა. ეგ არის. სამი power cube გვაქვს. ბიჭო, ძალიან ძლიერი ბრაულერია. თან ამითი თამას რო დამღებ და ვიღაცა gadget-იანი რაფსი გაგვეჩითა, ამენას უეჭველი brawl pass-ი დაჯემ, ამიტომ რაფსი გახსნა საერთოდ 30 tier-ზე იხსნება. თუ 30 tier-ზე არ ხარ ყუთებიდან მაინც ვერ დააგდებ. ანუ ყველა რაღაც 30 tier-ზე უნდა ახვიდე, ასე რომ დაჯემა და გახსნა. აი ხა, აი ხა რა გინდა. მოდი აბა გამარტყი. კაი ძმა, არ შეგეშალოს რამე ფრთხი. კაი, კაი, მოიცა, მოიცა. არ არის პრობლემა, აუტო იმს აღარ გაგისპამავ. ე, ორი ერთზე. მოდით ძმა, ორი ერთზე ბაზარი არა. დავამტკიცებ, რომ რაფსი ძალიან ძლიერი ბრაულერია. მოდი, ჰა. ეს ერთი. მოდი ძმა შენს. ნახე, ჩემი მექანიზმი. იცი რომ კედლებიდან ტყვების ასხლეტვა შემიძლია? არიცოდი? ხო და ეხა გეცოდი. ინება. ოპა, ნახე ტრიკშოტი. მოდი აქ, ტრიკშოტი უნდა გაგარტყა. ცოტა ახლოს, მოდი შენ ნუბო მართლა. ეგრე? ეგრე? იდექი, იდექი ძმაო. დაიცადე, იდექი. ტრიკშოტი უნდა გაგარტყა. მოიცა. ეხა ამას რა გონია რომ მომიგებს? ჰა, მოდი მომკალი. მოდი, მოდი. აჰა, მოდი მომკალი. საწყალი. მაინტერესებს აბა, აუ gadget-ები რო აღარ მაქვს ეხოს. ეგ არის 100-ზე წავიყვანეთ. ყუთიდან არ იხსნება, იმიტომ რომ ახალი წესი არის, ანუ chromatic brawler-ის დაგდება. ყოველ ახალ სეზონზე შეიძლება მაშინ, როდესაც მინიმუმ 30 tier-ზე ხარ, ასე რომ 30 tier-ზე თუ ვერ ხართ, brawl pass-იც რომ არ გქონდეთ, ვერ გახსნით ყუთებიდან, ასე რომ ყველა არ გახსნათ ყუთები, სანამ 30 tier-ზე არ ახვალთ, შემირჩევა იქნება. ეს აუტო იმი რა, მე გონა ყუთს დაარტყავდა და კოლეს ეს ვისმაო. მოდი, მოდი ძმა. მოდი, ეხა უყურე? შენი სუპერი სადავსო. პავლიკ, შეძველო.
არა უსმის, კაი. What's up? ვინც ახლა შემოხვედით? Delay არ არის. Delay არის სადღაც 7 წამიანი. 10 წამამდე. Hey, let's go-ს რო იძახის რავსი, რამდენი ბაირონი მხვდება? რა იყოთ, მოვა. რა იღბლიანი აკაუნტები გაქვთ? ყველა ახლა აგდებს ბაირონს თუ რა ჯანდაბა? ეგ არის გავხსნათ. ყუთებიდან ყუთებს 4500 HP-რო აქვს. ბევრად მარტივად ხვს, იმიტომ რომ მეთან ახლა მაქსი ლეველი ვარ. ვინც არაცით, იმიტომ არ აქვს ყუთს 6000 HP, რომ ყველას არა აქვს მაქსი ლეველის ბრაულერი და შესაბამისად ყუთებს უფრო დაბალი HP აქვს. ვერ ვიტან ამ ბრაულერს რა, ედგარი დანერფეთ, გეხვეწებით. მე თვითონ ვიტყოდ ედგარს, საერთოდ არ უნდა იჰილებოდეს, როდესაც გირტყავს. ძალიან ძლიერია რო იჰილება, ან ძალიან ცოტას, ანუ ფემივით, ფემის თარფავერებით 30-30 HP-ს, ან რაღაც ძალიან ცოტას უნდა იჰილებოდეს. ძალიან ძლიერია, ძმაო. მოდი კოლეთ, მოდი, ჰა. ვითომ გამიჭედა, ვითომ გამიჭედა. კი, ძმა, გამიჭედა, აბა რა. ჯანდაბა, ეს ახლა მომაწოდენს ასე რომ არ მაწყობს. მოდი, მოდი. მოდი, ძმა. დავაგვიანე. აი. გავხსნათ ყუთები. ლიონ რაშვები. საწყალი ლიონი, ბაირონმა გატრუპა. აუ, სუპერი მინდა ეხა გამახსენდა, რომ სუპერი. ე! ე! არ შეგეშალოს რამე, ძმა, ფრთხილად იყავი. აი მოდი, სუპერს ჩავაგდებ, იმიტომ რომ დიმეიჯი მჭირდება და ჩემ energy drinks ავიღებ. აბა, კარგად, ძმა. ოპა, ოპა, ფარქიების რეკორდი, წავედით. უეჭველი ფარქიების რეკორდი, მაგრამ აინც. აი, აქ იქნება ვიღაცა კემპერობს, ვიცი. არა? აი, ზევით. აი, ძმა, ფრთხილად იყავი, ორ გარტყმაში კი არა, ერთ გარტყმაში არ მოკკლა. ოკეი, თიმერო ბაბა, ვის გინდათ, მოდით. ერთკაც დავე თიმერები. მაგრამ დამენახეთ ჯერ რა, ყველა კემპერობს რა ჯანდაბა. ოპა, დაგინახე შეკემპერო შენ. ა კიდე ბაირონი, ეს ან ბოლოკაციც ბაირონი არის, ყველა გეუნებით, ყველას ბაირონი აქვს. One shot, get wrecked. ოკეი. ოპა, 1-1 1000. Nice. Dark Lord Spike-ის ყიდვას აპირებ. კი, Dark Lord Spike-ის ყიდვასაც ვაპირებ. კიდე იმის ყიდვასაც ვაპირებ. Space Ox Bull-ის ყიდვას ვაპირებ. და პრინციპში Virus Aid-ის ყიდვასაც ვაპირებ. ასე რომ მაგ ყველა სკინზე აუცილებლად დაიდება ვიდეოები, იყავით საქმის კურსში მაინც. ოპა. და რაც არ შეეხება Brawl Pass, ოპა, მოდი ხა, ჯანდაბას დავთიმერდეთ. რაც არ შეეხება Brawl Stars, ვაპირებთ მე. რა ყველა რუსი არის? არ მომკლაში არასწორო. მე უკვე არ მომკლაში არასწორო თქო და მეორე წამს მე მოვკალი. საწოდავი. რაც არ შეეხება Brawl Stars, Among Us-ის ვიდეო მაგ გასამზადებელი აღზე და კიდე Minecraft-ის, ასე რომ მაგ ვიდეოებსაც დაელოდეთ. ჯერ სკინები არ გამოვა, ასე რომ სკინებამდე ეგ ვიდეოები დაიდება უეჭველი. ოკეი, ეს მოკალით, გეხვეწები. მოკვდი შეარასწორო. ჰა, ჩემი ახალი მექანიზმი არიცოდი? ჰელო? არა, არა, არა. არა, ეგ არ უნდა მექნა. კაი, ხილოს. შე რა გონიათ, მე ხა ჩემ energy drinks აიღებდი? ტიპი მოვიდა და ეგ უნდა ჩემ energy drinks აიღებდა. დამუღამეთ, როგორ წავიდე energy drinks-ზე? რა ძმარი! მაქს ეგ უნდა აიღებდა. აბა რა. ამ კონკრეტ მახო ტვინი გაბურღა, ასე რომ კარგად ჯიგარო. ოკეი. დავჩეკოთ ბუჩქები. არა, ეს ამას უნდა მოვაგებინო. უბრალოდ მეორე ადგილზე უნდა გავიყვან. Bro. დავთიმერდით.
აი მაინტერესებს სადამდე გაკაჩავ მაქს. აი აუტოები ვერ გამარტყავ ერასოდეს, ასე რომ დამიმიზნე. აუ კელიდან უნდა მოკლა. ეე დამშვიდი ჯიგარო. არა ბრო. არა. ნუ. გამარჯვებული, როდის გამოვლინდებაო ვიდეოში თქვი, გამარჯვებული გამოვლინდება 4 თებერვალს 5 შაბათს, ანუ 4 დღეში საღამოს 8 საათზე იქნება სტრიმი. ასე რომ 5 შაბათს საღამოს 8 საათზე სტრიმზე გამოვავლენთ Brawl Stars-ის ექსკლუზიური ყუთების გათამაშების გამარჯვებულებს, ვინც არიცით ამ გათამაშების შესახებ, უყურეთ ბოლო ვიდეოს. ოპა, ოპა, მოდი, ჰა, მოდი, მოდი, მოდი. ცოტა გავერთოთ. ე, ში არასწორო. ჩემ კოლეც ხელი არ დაადო. ბრო, აიღე, მიდი. არა, ბრო, აიღე. აიღე. ეხა შენ არ მომკლა, თორე აი რა ვიცი. ძალიან ბევრს უ რაღაცას გეტყვი, ასე რომ ნუ მესვრი, ბრო. შენ ნუბო, შენ რო გეუნები, ნუ მესვრი რა. არ გაბურხა ტვინი. რაც მოიყო, ნელ-ნელა მაპარებდა და ბოლოს მომკლავდა. რა ვითომ სუპერსაუსებდა, მაგრამ რო დამიშვა ეგრე სად არის? უკვე მორჩა ძმაო. ოპა, კედლიდან. მოდი, ჩა. ო, რა კედლიდან ტივს 12 power cube-ია კი არა და 13. ჰა, მოდი დასპინე შენ ნუბო. მოდი, აბა თუ მომკლა. მოდი, ჰა, ერთი ერთზე. 13 power cube-იანი გელი ჯობია თუ 8 power cube-იანი კოლონელ რაფსი. ჰა, მოდი მესროლე. მესროლე. ე! აი ეს ძალიან შეურაცხმყოფელი იყო სუპერით მიმაკლა ტიპმა. შემიბერა და რავი, ჩემი ძვლები ნაწილებად დაიშალა, რასაც ქვია. ნაის. მე მეკუნა ბოლომდე დასპინავდა, მე გაჯეტს დაუდგამდი. გამისპამავდა, მაგრამ ვერ გამარტყავდა ჩემი გაჯეტის დახმარები და ბოლოს მოუკლავდი, მაგრამ გავაკეთე, ეგრე უბრალოდ low HP-ზე გადაურჩი და უცებ სუპერით შემომიბერა სული და გამაკრო ტიპმა. კარგა ძმა. ჰა, მოდი. აუ, აი გარუნა გესროლა. აი გარუნა გაგესროლა, შენ თუ ჩემთან თიმერობა გინდოდა. ვაიმე რა დაგერხა, ნეტა იცოდე. ვაიმე რა დაგერხა. ვაიმე რა დაგერხა. აბა, კარგა ძმაო. ში არასწორო, power cube-ებს ხელი აღარ დაადო მეორეჯერ. კეი, 4 ბრაულერი დავრჩით, უკვე 3. აა, მოიცა, ძმა, დამშვიდი. თხილად, დავისილო, დაიცადე. აუ, ეს ხელი რომ მოვიგო, ძალიან გასწორებს. აი, ეხლა რაღაცის energy drink-ი უნდა ავიღო. ან სუპერი ავავსო ხელახლა, მაგრამ ჯობია სუპერი ავავსო ხელახლა. იმიტომ რომ იქ ჩამსვლელი, დიზლაიკი ვის დაუწერე? დროზე დაალაიქე სტრიმი, ში არასწორო. სტრიმი დროზე დაალაიქე, არ დაალაიქებ, ხო ბაზარი არა. აი ამის ბეც გაიზიარებთ, ვინ სტრიმს არ დაალაიქებთ, ეხა უყურეთ რა უქნება. აი, მოიცა, ავიხილები, დაიცადე. დაიცადე ჯიგარო. მე ოუფი გაჯეტი მაქვს, ეგ არ შეგეშალს უყურე. მოდი მომკალი. აბა მოდი, აბა თუ მომკლავ. აბა თუ მომკლავ შე ბო. ანუ ბოტო უნდა მეთქვა, რამე ცუდი არ ვიფიქროთ. ნაის. კაი, ვითომ არაფერი არ მომხდარა. ოკეი, გავაგრძელოთ თამაში.
დავრჩი 10 ბრაულერი, თამარს რო იყებ რა და დავრჩი 10 ბრაულერი. უი, ერთი მომკვდარა, უკვე 9 8 7 უი, თვალს მსოდნია 6 5. მე ბახში თავის დროზე კარგავ სწავლობდი. ბაირონს კუბა აწერია, კითხვაც ვიცი. მე ქართულსაც სწავლობდი, ოღონდ უკვე პირველ კლასში. ოკეი. აუ, ცენტრში რო ვარ, ძალიან ურისკავ. მარა ფაურკიბები მინდა, ასე რომ I don't really care, man. მოდი აქ. მოიცა, ეხა დამშვიდით. ეხა დამშვიდით მეთქი. სუპერიც გვაქვს. ძალიან კაი. ვამას რა უნდა ტვინი გაბურღა რა. მოდი აქ 4 ბრაულერი დავრჩი, 3-ვეს ვხედავ, 3-ვე ბრაულერს. ნუ მე-4, მე ვარ, ვინც არიცით მათემატიკა. ვაი მე. ამან ეხა სუპერი რომ ესროლოს. ა მე მეკონა იმან მომკლა ემბერმა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ბაირონის იმითი მოუკვდი ფოიჟონით. ეგ არის 140 მეათე რანკი. ოქროს მეათე რანკი, ასე რომ ჩვენ გვინდა იასამნისფერი, დაიმონდის რანკი გვინდა, თუ პრინციპში დაიმონდი არ არის იასამნისფერი. მოკლედ რაც არის რა. ჩვენ გვინდა რანკ 20 და მერე ეგრევე გამოვალ მენიუში და პლუს 500 000. აუ, როგორი სეტისფაინგ მომენტი იქნება. პლუს 500 000 უნდა დავაწერინო ნონსტოპით. Let's go. წავედით ცენტრში, სადაც ბევრი power cube-ია. მეთქი ბიჭო. აი, აღარ მინდა ცენტრში, მადლობა, თქვენ დაუშვიდეთ მეც. მე დაგიჯოინდებით ლობიში, არ არის პრობლემა. ის ნახე, გვერდიდან მომეპარა. შენ შუაში უნდა გეფაითა ჯიგარო. ამის გამო ეხა ნახე, ჩემი ტრიკშოტით ვერა, მაგრამ ვერც რეგულარული დარტყმით ვერ მოკვდები. მაგრამ მოგატყვე, მოკვდები. ხო გითხარი? ეგრე. 5 ბრაულერი დავრჩით. Let's go Spike, აბა რა სიზამ. რონინ რავსი კი არა, კოლონელ რავსი გაიჩითა. მოწინააღმდეგე ბრაულერებში და ნახეთ მოწინააღმდეგე კოლონელ რავსის სუპერი როგორ ჩანს, შეხედეთ. რა ლამაზია, ვარდისფრად რო ანათებს, მომწონს. გარშემო რადიუსი რო აქვს მრგვალი. ნებში რადიუსი მრგვალია ისედაც, ასე რომ სუეგი ყო. მოიცა სპაიკი დამშვიდი, ეხა უყურე, მოდი მესროლე. კი ძმა, აბა რა. აუ, კიდე მოუკვდი ბიჭო რა. ვერ დავამუღა მე რომ ამდენ power pb ამ ბრაულერებს, ცოტა ფრთხილად უნდა ვეთამაშო. მაგრამ მე მაინც ეხავ ტესტავ, რამდენად ძლიერი ბრაულერია ჩვენი რავსი და რამდენად უკაჩავს ბევრ power pb ამ ბრაულერებს და უკაჩავს უბრალოდ სწორედ უნდა ითამაშო და ეხა მე ჩემს გაჯეტებს არ ამოვეფარე და უფრო შეურაშე მაინც, ასე რომ არ გაამართლა. მე კედლებიდან თამაში მაწყობს, ასე რომ მოდი ავიხილები და ვითამაშო და არაა პრობლემა. თან კედელზე თუ ასხლეტინებ ტყვიას, უფრო შორს წვდება შენი ტყვია, რაც ძალიან მაგარია. კიდე უფრო მაგარს ხდის ამ ბრაულერს. და გაჯეტი აქვს ძალიან მაგარი, აი მაგალითად ბაირონის წინააღმდეგ. მაგრამ ეხა ბაირონს სუპერი აქვს. ასე რომ აუ, ტვინს ბურღავს ეს ბაირონი, თან სადამდე მაწუდენს ტიპი. ძალიან შორს ისვრის. მოკვდი, კაი ხარ სურჯ. ამის გამო დაგითიმერები. ვაიმე. მოკვდა სურჯი, საწყალი. იმედია ბაირონზე უფრო კარგ ადგილზე გავიდა. ოკეი, 3 ბრაულერი. ყველა ქრომატიკით ან იმითი არის მისიკ ბრაულერებით. ყველა. და ქრომ თავი მოიკლა თუ რა მოხდა? საწყალი, ქრომ თავი მოიკლა, იმიტომ რომ ენდრიუ მოკლავ და ეწერა და რეალურად ხა მე არ მომიკლავ შეზმამისად, როგორც ჩანს ზონაში მოიკლა თავი. დამშვიდი.
ოპა, ოპა, დავიხილები, დავიხილები. დავიხილები მეკი და მეორე წამს ვესური ტიპს. ჯანდაბა, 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 გაიქეცი, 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 გაიქეცი. იდეა მაქვს. იდეა მაქვს, შემომირა, შემომირა შე. ეგრე. გეხვეწები, მოვიგო რა. მიდი, მიდი, სროლა გააგრძელე, მე ავიხილები. მიდი. მოდი, კედლებს ჩაუნგრევ, რომ ვეღარ ამოეფაროს. თან გავარტყავ კიდეც. და აი ხა მოკვდები, ხო გითხარი, შესაძლოა. რა ეგონა, ჰა, დავომუღამ, როგორ უნდა ითამაშო. რავსი, ნუ პრინციპში ვიცოდი როგორც უნდა ითამაშო. კედლებს უნდა მოეფარო და მე რა შენი გაჯეტი გამოიყენო შენ სასარგებლოდ და მე კიდე გაჯეტს ვგამდი და მაინც ურაშავდი. ასე რომ ვეღარ გაგივათ, ვეღარ გადახვალთ თავზე 30 და 40 power cube-იანი ბრაულერები მაინც ვერ მომიგებთ, ბიჭო. შეუჩერებელი ვარ. ძალიან ერთი ეძე ძალიან ძლიერია ეს გაჯეტი, მაგალითად აი ხა რომელ ბრაულერსაც არ აქვს splash damage-ი, აი მაგალითად Leon's, Jean's, Lu's, Byron's ყველას გავანადგურე, ყველას გადავხსნი შუაზე. და ძალიან მაგარი იმოქმედებს ჩემი გაჯეტი ამ ბრაულერების წინააღმდეგ. თან ნახეთ რა მაგარ დიმეიჯს ვაკეთებ. თან ტყუებსაც მალე ტენის, მალე ისვრის. ძალიან მაგარია. მოკდი, მოკდი. მოკდი, ეგრე. ოპა, ყოლეთ 7 power cube-ი აქვს. და ბაირონი განადგურა. მოდი მე ჩემს energy drinks ავიღებ. ავიღოთ energy drink-ი. და ვიღაცა კემპერობდა, ხო? ეი, არა, ბრო. ჯანდაბა, სონაში მოიკლა თავი. მე ჩემ თანხლებს უნდა მოკვდე. არა, არ მოკვდები. მე უნდა დავამტკიცო, რომ შემიძლია ბევრ power cube-იანი ყოლეთის წინააღმდეგ მოგება. ასე რომ, მოდი აქ. გამოვისნობ, ამას აქვს 13 power cube-ი. ეს ხო არ უნდა ვიცოდე, მარა ვიცი. საიდან ვიცი არ მკითხოთ. ნუ 12 აქვს, იმიტომ რომ ერთი ფორკები ვერ აიღო. აუ არ და რა ცოტათია 20. ცოტას და გამოვიცნობდი. ბიჭო, რატომ ისピნავ ხა რა გინდა, ჰა? წადი, აბა ზონაში თავი მოიკალი. ე! მართლა იკლავს. რა? ბრო, არა. არა, ბრო. მართლა მოიკლა ზონაში თავი. თითო გული ყველამ კომენტარებში დაუწერეთ. თან რუსი იყო ტიპი პროსტა საიდან. აგე ძმო, დამტკიცება იმისი, რომ ყველა რუსი ერთნაირი არ არის, ძმო. რუსეთის თავობაა ცუდი, თორე რუსები ძმო ჯიგრები არიან, ხა ცოტა ტოქსიკები კი არიან, მოდი ვაღიაროთ. ზოგი ხა ყველგან არის, ყველა ქვეყანაში არსებობს ტოქსიკები და ქართველებიც ვარ ზოგი ტოქსიკები. ჯანდაბა, ჩემი თავი რატო ჩავთვალე? არა, უბრალოდ ქართველებში მოიხსენია ჩემი თვალი. თვალი რაღაა და თავი. ყველა ქვეყანაში არსებობენ ტოქსიკი პლეიერები და ადამიანები, მაგრამ ეს რუსი ძალიან ჯიგარი იყო, ძმო. არ მაინტერესებს რისპექტი. ძალიან ჯიგარი იყო. საერთოდ თავრობა რაშვაში იყო თამაში, მაგრამ მაინც Russia is occupant. Mara this guy, this Russian guy was handsome, my friend. All I have to do is to send heart emojis into comment section to this Russian guy. And after spamming heart emojis, all I have to do is to like this stream, also subscribe to my channel. Let's go. ჯანდაბა, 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 ჯანდაბა. უადღება არ უნდა გადამეტანა ჩემ ინდურ აქცენტზე, ახლა მოკვდები ინდურ ინგლისურ აქცენტზე. ამის გამო მე ახლა მოკვდები და ბაირონ სუპერი აქვს, ასე რომ ხიათ უნდა ვიყო თორე სუპერს თუ გამოიყენებს, სახის გამაძობს და ვერ ჩემი გაჯეტი ვერ მიშველის და ვერც ვერაფერი. აი ამასა სუპერი აქვს, უფრო სწორედ აღარ აქვს, იმიტომ რომ უაზრო დახარჯა. აი ძალიან ლოიალ ის იყო კოლეტი რა, დამევასაც არ ვიცი ხა, იქ სტრიმს არ მგონია უყურებდეს, იმიტომ რომ აშკარად ქართველი არ იყო ხა, რომელი ქართველი დაიწერდა რუსულად.
კიბრის ზონაში წავიდა და თავი მოიკლა ძმა. ძალიან ჯიგარი ხარ, ბრო. გეხვეწები, გეხვეწები, არა. არა, არა მეთქი. არა, არა. შე არასწორო. შე არასწორო, არ მესროლო. ეი, აქ კიდე ვიღაც არის. აუ, არა, არა. არა, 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 არა. არა. თანდება. რატო გავედი ზონაში? შემეძლო დავჩენილიყავი, მაგრამ რატომღაც მეგონა მაღალ თასებში რო ვარ მიშოვლით. ამას თარფავერი ქონდა და უფრო შორს მოწდებოდა თავისი ჩემოდანი. მისტერბის ჩემოდანი, მაგრამ არ ქონდა თარფავერი და ვერ მარტყავდა შორმანძილზე, მაგრამ არაუშავს, it's okay. ხასე, რაზე იცინით კომენტარებში? რაზე იცინიან? სტრიმი კარგის კარგიაო. მადლობა რომ არ მაგინებ. რატომღაც მეგონა ენდრიუ შენი კარგის და მაგინებდა. სტრიმი კარგის კარგიაო. მადლობა ბრო, ჯიგარი ხარ. აი, ხალხი რაზე იცინის კომენტარებში ვერ მიხვდი, რამე შემეშალა და ცუდი ვთქვი? თუ მტროლავ, თუ რა ხდება? მოკვდი, შეარასწორო. არა. სომნაში მოკვდი. სტრიმი არ იხვევა, მაგრამ სტრიმი დაიდება. ხო, ლაპარაკობ ხოლმე და უცებ ცხვირი. ცხვირში რაღაცნაირად ჰაერი მეჭედა, არ კი არ მეჭედება. ერთი სიტყვით, ჟღლინტები უცებ მიჭდება ცხვირში, როცა არ მაქვს. ანუ ეხა არ მაქვს, მაგრამ უცებ ლაპარაკი დროს მიჭნდება და მე ცხვირი თუ ლაპარაკობ, ჩანდება. ბიჭო, ეს რუსები და კოლეტები რას მისპინავთ? პრომენი, ეს ქართველია? რატომ ისპინავს? კამერა იყიდაო, კამერა სწავალ და ახლავე ვიყიდი, მაგის პრობლემა არ არის, უბრალოდ. ე! რომ ნუ მესვრი. ა, სუპერსაო, სეპ, კაი, მოდი სუპერები ავოსოთ, არ არის პრობლემა. ანუ ჯანდაბა ვიღარ დავდივარ. კაი ხარ, ბრო, let's go. ო, ხელსახოცი სადამ აქ ჩემი კაი, ეს რა არის? არ და არ მაქვს ძმაო გაჭედილი. პროსტა უცებ არსაიდან, what the fuck? მაპატიე, მაპატიე, ბრო, აუტო ემის ბრალია. ე, არა! არა! აი ხა გადა, აი ხა გადამეკეტა. ცხვირშიც გადამეკეტა და ისედაც. მოდი აქ. დავით აღმაშენებელი ძმა, უკან არ დავიხევ, უკან არ დავიხევ ძმა, მოდი აქ. ჩემი კოლეტი მოკალი. ეგ არის ორი ბრაულერი დავრჩი. აუ. ამის მე უნდა დავაპაუზო, ბიჭო. ჰა, მოდი. მოდი. ე, რამაცურავა თხილამურებზე? ბოდიში, მაგრამ მე ციგურებზე მინდოდა სრიალი ძმაო და შეგეშალა რაღაც. ერთი წამი მოვალ, ხელსახოცი უნდა გავჩით, ან წყალზე უნდა გავიდე. დამიცადეთ თუ შეიძლება ორი წამი. ხომ გეუნებოდი ძმა, არაფერი არ იყო. ანუ არაფერი არ გამოვიდა რა. მეთქი, მეთქი და არაფერი არ იყო. სუეჩი ძმო. გეუნები, ხან ეს ბოტები მიშლიან თამაში ხელს. ხან რავი, რა ხდება? მაინც ავიყვან 500-ზე ნონსტოპით და ეხა უცებ ინტერნეტი რო გამეთიშოს. თან უკვე ლაგები დაიწყო, რაღაც არ მომწონს. რატო ლაგავს თამაში? ანდა ბრატო ლაგავს თამაში, გეხვეწები რა. აუ, არა, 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 არა,
კაი, კაი, კაი. ერთ წამი დამშვიდი, გეხვეწები. ხმა აღარ მესმის თამაშის. აუ, არა რა, გეხვეწები. ნონსტოპით მინდა ამატება. ქეონები მართლა რაღაცა შეთანხმებულები არიან, ძმაო. აუ, თამაშის ხმა აღარ მეს. Yes! Yes! მესმის. აუ, ეხა რო უცებ გათიშული იყო, გავგიჟდებოდი, ძმაო. ვინც არ იცით, ნონსტოპით მინდა ვიმატო 500 თასი. ეე! ფაიფერი გაბოტდა. ანუ play again-ით თამაშიდან გამოუსვლელად უნდა ვიმატო 500 თასი. ეე, მოკვდი შენი. რა მოდი ერთი შენ აიღე. აიღე. ეე, ედგარი. აუ, კიდე მეჭედება ხვირში რაღაცა. ბიჭო, რატომ მესვრი, ჰა? მაგის გამო სუპერით მოკვდები, უყურე. ჩანდაბა, გამესრულა და ხომ მოკლავდი. აუ, ცხვირი კიდე მეჭედება, არ და არაფერი არ არის შიგნით, ძმაო. ფუშენი უკან შევისუტკე და ხახაში ჩავიდა. ყოფილა თურმე. ფუშენი. ჰა, ძმაო, perfect timing. აზი ხა რა ვიჩალიშე, ძმაო, გავედი ტუალეტში. კაი ხო, ხა ეგეთ რაღაცებს აღარ ვილაპარაკებ, ხა ნუ გონიათ, ეგეთი ტოქსიკიც არ ვარ. ხო და მოვედი. დაჟე დიდის გაკეთებას მოვასწარი. ხახიდანაც ამოვიღე. ლორწოვანი სითხე. და ვითომ AFK ვიყავი დაჟე გათვლილი მქონდა. ტიპი მოვიდა, ანუ უნდა რომ დავეტროლიან რაღაცა და სახი გავაძრე. არ და მე მგონი საწყალს თიმერობა უნდა და არ მკლავდა. აი ეგრე ძმაო, მადლობა რომ დაალაიქე სტრიმი. სხვები გვიდიზლაიქებენ ძმაო, იქ ლუგაგვეჩით და დიზლაიქი დამიწერა და შენ მილაიქებ მაინც. არა სიმართლე იმაშია რომ ე ვითო დიზლაიქე. შეარასწორო. დიზლაიქს ხელი აუშვი. მაგ დიზლაიქს ამოვატრილებ და გაგიკეთებ უკან, შეარასწორო. სტრიმზე მიყურებენ, ბიჭო, მთელი ბრაუზარი სტრიმზე მიყურებს გეფიცებით. ალბათ ძმაო, თუ სტრიმზე ხარ, დასპინე. თუ სტრიმზე ხარ, დასპინე ძმაო. თუ სტრიმზე ხარ, დასპინე. დასპინე დროზე. თუ სტრიმზე ხარ, დასპინე. გეუბნები ძმაო, მთელი ბრაუზარი სტრიმზეა და ეხლა სპეციალურად არ მისპინავს. შეარასწორო. მეთქი ჯიგარია დალაიქა რაღაცა და და დიზლაიქა უცებ. აი ეს არასწორი ნახე. ჰეი, გამაბრაზეთ ძმაო, ეგრე არ გაგივათ თამაში. ჯერ ვითომ ალაიქებთ, მე რა დიზლაიქებთ, ეგრე სადაა ძმაო? ჩამოყალიბდით რა, არ მოგწონს? ნუ მოგწონს ძმაო, ეგრევე და დიზლაიქე. მოგწონს და რაღაც გადა. რა ვთქვი ძმაო, ცუდი სტრიმზე ტუალეტში გავედი, დიდი ვქენი ხახიდან ამოვიყი ლორწოვანი სითხე და ვიღაცა საწყარი მოუკალი, რომელსაც ჩემთან თიმერობა. აი რა გავაკეთე ცუდი მითხარით? აი პროსტა რატო რა? ვის და დიზლაიქებს შენი? მოდი აქ ბიჭო, ვის და დიზლაიქებ პროსტა? ამის ბეც გაიზიარებთ, ვინც და დიზლაიქებთ მეთქი ბიჭო, რა ვერ გაიგეთ? დროზე დაალაიქე ბიბი, თორე მოკვდები. დროზე დაალაიქე სტრიმი. დროზე დაალაიქე ბიტა ხელი ძმაო, ბიტას ხელი, ენდრიუს ხელი, ძახს როგორ დაარტყი ხელი, შეარასწორო. ცხოველებზე რა გავლენას, რა პროპაგანდა წამოწიე? ჰა, ცხოველებს ხელი არ დაედოს ბიჭო. ჰაშტაგ ცხოველის ძღნერი იატაკიდან აწმინდეთ ხოლმე, გარეთ რო გაასეირნებთ. ჰაშტაგ მოუარეთ ცხოველებს, ჰაშტაგ დააპურეთ ცხოველები, ჰაშტაგ პატივისცემა ძაღლების მიმართ ხელი არ დამედოს ბიჭო. როცა მოუჯო,
კედილი ინებე და აწმინდეთ ბიჭო. თუ შეიძლება ტახტი ხალიჩა გამიშალე, მოვდივარ ძმა. ხალიჩა გამიშალე დროზე მაქს. ეგეც მო პატივისცემა ძაღლებს. ხე რა გონიოთ აქ ვის დიზლაიქებთ ბიჭო. ოკეი. ცოტა მოღავში შევედი მე. მოდი არ შევიმჩნიოთ. აუ, წამოვიდა ძმაო ენერგია. გავიხადო რაღაცა დამსხა ძმაო. გაიხადე რავს. პატარა ჭუჭულიკები ამოაგდეს. ვაი, მიჩუდა დო. კაი, დამსხავ მართლა უნდა გავიხადო. მე აბა რა ეგონა ძმო, ძაღლს რო ამატებნე თამაში. მე აქ ძმო ძაღლის იმას ვიცავ ძმო, წესებს. ეგ არის, გავიხადე ძმო. ძაღლის ისა. ძაღლის მკვლელობა არ შეიძლება ძმო. ხელი ძაღლ არ დაიტოს ბიჭო. ჩინელი ხარ შეარესწორო, ჩინელები რო ატყავებენ ძაღლებს და რო წვავენ და მერე ჭამენ, მერე. ჩიშე ჩინელო, თან კოლეც ხო ისა აქ. ეხა დავამუღამე ძმო. კოლეც ხო ცოტა ჩინელი ვითვალები რაღაც ესე უწრილდება რა. ხო დამუღამეთ გეუნები ძმო, ჩინელი არის თან ანერი სახელი ლესამ. უჩიჩიჩი ლესამ ჯური დირიმ და არ ჩინელები ეგრე არ ლაპარაკობენ. ჩინელები როგორ ლაპარაკობენ? კაი არ ვიცი. თან ძმო არ ეს ინდოელი არისო. აი სურჯი იყო ინდოელი ძმო. ტიპი არ ეს სურჯი კი არა, მოიცა რომელი იყო ინდოელი. ინდოელი იყო ლუ და ის არასტორი, რომელმა დამადიზლაიქა. ვინც დამადიზლაიქებს, ის არის არასტორი ინდოელი ძმო. მოდის და მეუბნება, ოლე დუდუ, იტუ ლაიქ დი სტრიმ, ოლსო სუბსკრაიბ ტუ მაი ჩენელ. და ანუ უბრალოდ ეგრე ვამბობ მე რა, ოლე დუდუ, იტუ ლაიქ დი სტრიმ, ოლსო სუბსკრაიბ ტუ მაი ჩენელ. და ტიპი მოდის და მადიზლაიქებს, ანუ არ პრინციპში ეგ ინდოელი არ არის პირიქით, ანუ არ არის ინდოელი. იმიტომ რომ დაადიზლაიქა ძმო სტრიმი. თუ აიხა თქვენ ვინც დაალაიქეთ სტრიმი, ყველა ხართ ინდოელები ძმაო. არა ჯანდაბა, ეგ არ უნდა მეთქვა. ეხა ყველა ან ლაიქს გაუკეთებს. კაი მოკეთ, ვერაფერი ვერ მოიფიქრე და გავაგრძელო თამაში რა. დავსპინოთ ძმაო, ნუ გეშინია ჩემი. ვაიმე, მოდი აქ დაგიცვა. ბრო, მოდი უნდა დაგიცვა. მოდი ჩემს ქვიშის ჩანთაში ჩაწექი. თავი შეყავი შეარასწორო. თავი შეყავი ქვიშის ჩანთაში. ეგ არის. მაგარი იდეა მომივიდა ეხა. ეს ხო არის ქვიშის ჩანთა თუ რაღაცა, ხო აზე ხართ? ამაში უნდა შეტენო ბრაულერი. აუ, ვაფშე იდეა მომივიდა. აბა თუ მიცნობენ. მოიცა? შოუ ძმო, ვეღარ მხედავენ. მოიცა. ბიჭო, ხალხი მადიზლაიქებს რა ჯანდაბა ხდება. გეუნებით მო, ვინც მე დამადიზლაიქოს, ის იყოს ჩინელი არასწორი, ის იყოს ინდოელი არასწორი. არა, ინდოელებიც მო ჯიგრები არიან რა. ოლე დუდუ, ბიფორ ენტერინგ ტუტორიალ, ტუდე აიმ გონა შოუ ჰაუ ტუ პლეი ბრავლ სტარს ლაიქ ა პრო პლეიერ. ოლე დუდუ, ის ნუ ლაიქ დი ვიდეო, ოლსო სუბსკრაიბ ტუ მაი ჩენელ. და მერე ეგრე რო ინდურად იწყე მე საუბარს, რომ მერე ხუჭი არა ინდურად საუბარი არ ვიცი ძმო, რა ეხა ვერ ვილაპარაკებ ინდურად, მაგრამ ინდური ინგლისური ვიცი რა, გავაკეთო. Today I'm going to show you how to be a pro player in Brawl Stars. All you have to do is to play your gadget correctly, check the bushes, also go and spam your auto aim, spam your super. I told you. ვერ გავარტყი. ჩანდაბა. აი ეხა ცოტა თამაშზე უნდა კონცენტრირდე. ძალიან ვიქრინჯები უკვე და თუ თქვენ სიქრინჯებით, არაუშავს ბრინჯი ჭამეთ. მე როდესაც ვიქრინჯები ხოლმე, ვჭამ ბრინჯს და შველის ძმო. როცა ვიქრინჯები ხოლმე და ბრინჯი არ არის, აი რაღაცა მემართება ცუდად ვარდები, ანუ ლომკა თუ ასე ძახიან, აი ეგეთი რაღაცა მიჩნდება ძმო. სწორედ ცადეთ ერთხელ რა, აი ხა
შეჭამეთ ბრინჯი, ვიცი ზოგი დაიქრინჯეთ, ხო და ჭამეთ ბრინჯით, მო შეგერგოთ სვეჩი შველის. აუ კიდე ბიჭო, ძაღლების უფლებებს ვიცავ მორჩა. ტიპმაც მო შემაფურთხა და მოუკვდი ძმო ეს რა მეწყინა. მეწყინა. აი მორჩა, try hard mode-ზე გადავდივარ. So, გვეყო ხადაობა. გვეყო კრინჯი ბრინჯი. წავედი ძმო ეხა. Let's go go. So მორჩა. ავიწყვით ხალხო, დამაბით. აი ხო ნამდვილად შემიძლია თქვა რომ უნდა დამაბათ. ხეცი ძაღლი ვარ, ბიჭო, ვის დაუსპინე. მოდი თვაკ. აი ხა გადამეკეტა. So, ძმო. ზაღლების უფლებებს. ექო აქი გაიჩითა, მადლობა ძმაო. ზაღლების უფლებებს რო იცავ. ზაღლი ექო აქი გავჩითე ხალხო. მე ვარ ძმო. აგი მოდი ჩემი ზაღლის სახელზე კანეკორსო ვიჩითები ძმო მორჩა. ზაღლი მყავს კანეკორსო, ბიჭო. კანეკორსო ვარ, ხელი ვის დაადეთ. ისე რაჯიში არის ეს. სალამი G2G-ს სტრიმზე. ეს რაჯიში არის? ეს ძაღლი რაჯიშია, ვინმე დამიწერეთ კომენტარებში. არ ვიცი ეს რაჯიშია, მაგრამ მე ვარ ძმო კანეკორსო. მოდით აქ გადაკლაპავთ ძვლიანაც, ო, ძვალი რო გადამიგდო და რო დამაბეითო, წადი ძვალი, ძვალს გაიყიდე, მოიტანეო ძმო. ძაღლს ძვალს მოვიტან. ბაზარი არა, ძვალს მოვიტან, მაგრამ ძვალს ხო შევჭამ და თქვენ ზედ მიგაყოლებთ. ხო გითხარი? ხო გითხარი? ზედ მიგაყოლებთ მეთქი. ჩანდაბა. რა გეგონა შენუბო? ვეღარ შემიბერავ სულს და ვეღარ გამიკეთებ ეგეთ რაღაცას. მე ხა მოვალ, მოიცა? გამიცადე, მოვიდე. გამიცადე? არა, ეს არ მომწონს, ეს ეხა არ მომწონს. ერთი წამი, ვაიმე. აი იდეა მაქვს. იდეა მაქვს. ეხა უყურეთ, ძალიან მაგარი იდეა მაქვს. აი უძალიან მაგრესი იდეა მაქვს. ვის უსპინავ, ბიჭო, ეხა უყურე. მორჩა ძმო. წლის ბეითი. აჰა. აბა ვინ აიღებს ამ power cubes? აბა ვინ აწმინდავს ჩემ მოჯმულს? მაპატიეს ჩატში. მაგრამ ეხა უყურეთ. აბა ვინ აწმინდავს ჩემს გაკეთებულს? ჰა ძმო, აწმინდეთ, ჰა, მიდი. ველოდები. ზაღლის უფლებები რა შუაშია? არა წმინდაო. არა. დარწმუნებული ხარო არა წმინდაო? მაგაზე ჯარიმა ძმა. რამდენია ჯარიმა? არ წმინდაოს ძმაო. აი ეგრე მაქს. ეე, არ წმინდაოენ. მიდი აწმინდე. აწმინდე, ბიჭო, იმას ეგ ჩანთა იმისთვისა რომ მანდ უნდა დავიმალო მერე. არ წმინდაოენ. 16 HP. აი, არ არის პრობლემა. ისე ბაზარი არა, ეხა ყვავი რატო აწმინდაოს? ყვავი თავზე გვასკლინდაოს აქეთ ძაღლებს ძმაო. და მე ფული იცის ვამბობენ, მაგრამ არაფერი ფული არ იცის ძმაო. აგერ 16 HP ძლივს გადავრჩი. იღბალი კი იცის. 16 HP-ზე გადავურჩი, მაგრამ ის არ იცის ძმაო. ნაღდათ არ იცის. აწმინდა. მოდი აქ შენი. ნახე ის რო არ მკლავს რა ძმა არის? ქროუ ძალით მეთიმერება. ნუ მეტენები შეარასწორო. მე ძაღლი ვარ, შენ ანუ მე ცხოველი ვარ, შენ ფრინველი ხარ ძმო, ვის ეტენები? კაი, მოდი, მაშინ აწმინდე, ბაზარი არა. აჰა, მოდი, აგაწმენდინებ ეხა. ამა ჩემი მექანიკა არ იცის? ბრო, ეხა უყურე. ბრო, აწმინდე. გეუბნები ძმო, არ წმინდაო ჩემ მოსაქმებულს და რა გავაკეთო რა, არ აწმინდეს კიდე. ეს მოგეუბნებით რა, ესე ვერ განვითარდება ძმო საქართველო.
და ზოგადად სამყაროც მო ძაღლის მოსაქმებულს არ წმინდავთ მაგაზე ჯარიმა პროსტა არ ვიცი რამდენი და კიდე დისლეიქი არ დაწეროთ მეორე ჯერ ძაღლის უფლებებს ნუ არ გვევთ მოიცა ამის მერე დისლეიქი უნდა ჩავამატო ჩემპიონებში და ა დისლეიქი არა ლაიქი უნდა ჩავამატო თორე მე თვითონ ძაღლი ვარ და ეხა ჩემ უფლებებს თუ დავარღვევ სხვაც დაარღვევს ასე რომ მე ლაიქის ის უნდა ჩავამატო ემოჯი ჩემ პინებში თუ პინი თუ რაცა ე ხელი არ დამეიდოს ბიჭო ზაღს ნუ ურტყავთ ესე რა პონტი ეგ ზაღლი თუ გირტყავს და კბენს შენ რო არ ჩაარტყა ანუ შენ რო ჩაარტყა რა ზაღლის უფლებებს არ გვევ აი თუ დასპინავ დაგეთიმერები სამამდე ვითვლი 1 2 2 ერთზე ამ ეს ორმაგად შეურაცხყოფელი იყო ჩემთვის ეს ყველაფერი ეხა ერთთან თიმერობას ვცდილობდი და მეორე კიდე ქვევიდან მიიტყავს 2 ერთზე ხართ მაგრები ძმა კარგად აბა აუ ორი ჩინელი ერთად მატყავებს ხალხო მიშველეთ ორი ჩინელი ერთად მატყავებს გეხვეწებით მიშველეთ ხალხო ორი ჩინელი ერთად მატყავებს დაარეკეთ 112-ზე თუ ძაღლების უფლებების დამცველების იმაში ორგანიზაციაში დაარეკეთ დროზე ორი ჩინელი ერთად მატყავებს და ეხა ჩემი ძაღლი გამომყებს იქედან გამომყებ კი არა დროზე მიშველეთ ძაღლო ეხა დედა ჩემი შემოაყებს კარტა შენ ხო არ გაგიჟდი ენდრიუ ჩამომართმევს ჩემ აკაუნტს ჩემს ტელეფონს ყველაფერს არსაც ამიშლის და მერე გაიგებენ რომ სახლი მაგ დალომბარდებული თამაში და მერე ვაფშე სახლიდან გამაგდებენ ასე რომ ეხვეწებით მე ჩუმად ვიქნები და თქვენ გადარეკეთ რა უცებ ორი ჩინელი მატყავებს ხალხო აი აბა ნახოთ ბევრი power cube ხომ აქ ანუ მაგარი ნაჭამი და მოხოდილი ძაღლი ვარ და ეხლა ნახოთ ჩინელებს თუ შეეშინდებათ ჩემი პრინციპში ბიჭო უფრო დამიშვებენ იმიტომ რომ მაგარი ხორციანი ვარ მაგარი მოსუქებული ძაღლი ვარ ხო გეუნებოდით მაინც ორივე მემიშვებ და გეუნები ძმო ვის გაატყავებს შე არ ზოგი გაატყავებს უყველას და ანუ 100 HP-ზე იმიტომ გადაორჩი მაშინ ქრომ რო დამასკლინტა გეუნები ძმო იღბალი იცის რა მაგრამ არ იციან ძმო არც ჩიტებმა არც ჩინელებმა არავინ არ იცის არც ჩემი გაკეთებულის აწმენდვა და მე აი ჯარიმებს რომ მიიღებთ თამაშს რომ მორჩებით და ბრაულ სარსი მინუს ჯემებში რომ გადაგიყვანთ ჩემსავით ხო ის ეგ გეტყვით ახლა ბევრს გაინტერესებდათ და ჯანდაბას ვიტყვი სტრიმზე მინუს ჯემები რატომ მქონდა თქვა აი მოდი ამ მომენტს გამოვიყენებ და ვიტყვი მინუს ჯემები რატომ მქონდა ვიტყვი ახავე გაინტერესებთ ხო აი გერძმო ვიტყვი ეხა უყურეთ მინუს ჯემები რატომ მქონდა არა არ გეტყვით აი გეტყვით ხო ერთი წამი აი თუ ამერც მოვიგებ უფრო სწორედ თუ ამერც ვერ მოვიგებ თუ ამერც ვერ მოვიგებ ვიტყვი ანუ მოწინააღმდეგე ბრაულერების მიზანია წავაგო რო თქვა თუ რაღაც ამერია მოკლედ თუ მომკლავენ ვიტყვი რა ერთი სიტყვით თუ ვერ მომკლავენ არ ვიტყვი ანუ ხა მე მაწყობს რომ არ მოვკვდე ხო ლოგიკურია ჩანდაბა აუ კიდე ჩინელი ძმო აღარ მინდა რამდენი ჩინელი არსებობს ყველგან ჩინელები არიან და ყველა ჩინელი რო ძაღს ატყავებს ეს არასწორები ეს კიდე ვაფშე პედოფილი ის იყო გეილი პედოფილი და ის კიდე ზოოფილი ძორი ვერდროულად კაი ხო კაი მორჩი სუპერსელის სტრაიქს დამადებს მერე ძმო ვიგეთ რაღაცების ლაპარაკი არ შეიძლება სტრიმზე ბავშვები უყურებენ აი მოკვდი შეარ ეს პრინციპში ესეც მოხუცი ესეც უნდა მოკვდეს ძმა კაი ეხა მოდი ლუ აწმინდე აბა ვნახოთ ჩვენი ნახე ესეც არიცავს ძმაო ძაღლის უფლებებს ძაღლის მოსაქმებული უნდა აწმინდო ძმაო მიდი აი გრე კაი ბიჭი ძმაო კაი ბიჭი აბა რა ე მოიცა შენ აწმინდე და დანახა მირტყავ ეგრე არ არის ძმო ხელი ძაღს არ დაიდოს ეგ არის მოკვდი კაი ჯანდავას ვიტყვი ესე იგი იმიტომ
გადავედი მინუს ჩემებში, რომ დავარღვიე მე ძაღლის უფლებები. ძაღლის უფლებები დავარღვიე. და ანუ სტრი ბრაულ ტოკი როცა იყო, სტრიმზე თქვი რომ მაგარი ბანცი ბრაულერია მეთქი. და საერთოდ ეს ძაღლის დამატება და ცხოველის დამატება არ იყო აუცილებელი თამაში თქო და ეხლა მართლა კატას დაამატებენ, მე თაგვი, მე ჟირაფი და ზოოპარკი გაიშლება თქო თამაში და მე ამით დავარღვიე ძაღლის უფლებები, ანუ ეგ იგივე რაც თქვა ადამიანზე, რომ ადამიანი მე ხوار ადამიანი და რო თქვა ადამიანზე არ მევასება ადამიანი, ანუ დაპონტია თქვა ადამიანი არ გევასება, ანუ არ ღირ რა ადამიანის უფლებებს, აბა ვინ გევასება, წადი მართლა და ძაღლთან დაამყარე შენი აი მე მართლა ზოოფილი გაიჩითები, მარა ხვდებით და ძაღლზე თქვი უარი რა. პრინციპში ხა შემიძლია ხა ადამიანი ვარ და შეიძლება არ მევასებოდეს, მარა ხო ხვდებით ხა შეურაცხყოფელად იგრძნო თავი და მე ამან გადარეკა ბრაულსარში და თავი იგრძნო შეურაცხყოფელად. ენდრიუ ძაღლის უფლებებს არ გვევსო და იმის მე მინუს ჯემებში რო გადავედი და მე ბოდიში მოვიხადე და ეგრევე 1000 რაღაცა ჯემი დამიგიცხეს ეკაუნტზე. აძმო თუ ეგრე არისო და შენ ძაღლები თუ გევასებაო და ძაღლების უფლებებს არ არღვევო, აძმო შენ ჯემებიო თუ მაგარი ხარ ამ ჯემებით იყიდე კოლონელ რაფსიო და ახაჩე 500 თაზეო. ხო და მე ხა იზოლებული ვარ რომ ავხაჩო და ეს ყველაფერი დაგვანახეო თან და სტრიმავ რომ ანუ ბრაულსარსის ხო გეუნები თელი ბრაულსარსი მიყურებს მო ყველას ესმის ჩემი საუბარი. გეუნები ტიპმა დასპინე მეთქი დასპინა. ზონაში მოიკალე თავი მოიკლა თავი. არ დააディზლაიკო მეთქი და დააディზლაიკო, ანუ ჯიბრზე იყო. ეგენი შემოგზავნილები არიან, რომ უნდა დავამტკიცო მე, რომ ეგენი ძაღლის უფლებებს არ გვავენ და თან მე ხა ვიცავ ძაღლის უფლებებს და არ გაგიკვირდეთ ხალხო. ენდრიუმ გააფინაო და რაღაც არი ფიქრობთ, მე ეს დავალებული მაქ და მე ჩემ მოვალეობას ვასრულებ. და თუ შეიძლება არი ფიქრობთ, რომ ენდრიუმ ან გააფინა და რაღაცა, ენდრიუს არ გაუფრენი, უბრალოდ იძულებულია ენდრიუმ თავისი მოვალეობა შეასრულოს. შო მორჩა ჩამოვაყალიბე? ბუმ! ეგ არის. იო, მორჩა. 6 power cube არის. სუპერიც ცოტას დაამევსება. და energy drink-იც მოხოდილი არის. და ეხა შენ ნახე როგორ მოკვდები, ბრო? ბუმ! აბარა. აბარა, და ვიღაცა ჩემ აკაუნტზე ცდილობს შესვლას. რაცა ჩემ აკაუნტზე ცდილობს შესვლას და Supercell ID-ს კოდი მომდის. ჩემი Supercell ID გამოვედი. გამოვედი. გამოვედი ბიჭო. არა. გამავიწყდა ლაპარაკში გავერთე. ნონსტოპი მინდოდა 500 თასი და 200. გამოვედი ბიჭო ლობიში. დამავიწყდა. ჩანდაბა ჩემი მოვალეობა ვერ შევასრულე. წეგან გამოვედი ხო? არ გამოვსულვარ, ეხა გამოვედი. რატომ მეგონა რომ წეგან გამოვედი? ფოშენი დედავატირე. ამ წამს გამოვედი, წეგან მეგონა რომ გამოვედი. რა? წეგან არ გამოვსულვარ? რა? წეგან მეგონა რომ გამოვედი და აზრი აღარ აქვს მეთქი. რა? ჩანდაბა ძმაო. ჩანდაბა. არარა. გეხვეწები. გამოვედი.
აუ რა მინდოდა, კაი რა. არა და მართლა მეგონა რომ მეთქი შემთხვევით. ჩანტაბა. გამოვედი ბიჭო. სტრიმ მთელი მუღამი ეგ მქონდა. არ მაინტერესებს, ნონსტოპს მაინც ვაგზელებ. რანკ 25-ზე ავიყვან. ხალხო, დაიმახსოვრეთ. არ მაინტერესებს. ნონსტოპ 500-ს მაინც გავაკეთებ. მორჩა. მაინც გავაკეთებ ნონსტოპ 500-ს. არ არის პრობლემა. აუ, როგორ გამოვედი? ბიჭო, არ და მართლა მეგონა. ხალხო, ვერ დამიწერეთ კომენტარებში, რომ არ გამოსუხალონ რაღაც ეგეთი. ვიღაცები კომენტარებში წერდნენ რიპო და რაღაც, არა რიპ, აი ბოლოს გამოვედი. მაგამდე არ გამოსულ ვარ თურმე და ეგრევე 270,000 დავკარგე ეხა მაგის გამო. ნონსტოპი არ გამომივიდა. თქვენი რა ბრალია, ჩემი ბრალი არის. ჯანტა. ანუ ვინც ვერ მიხვდით play again-ზე ვთამაშობდი რაფსით, ანუ ავრჩერდებოდი და მუდმივად ვაწვებოდი, ანუ play again-ს თასები ხომ ემატებოდა, მაგრამ ლობიში უკან არ გამოვდიოდი მენ თავარ მენიუში და ბოლოს რო გამოვიდოდი, ანუ როცა ავიდოდი 500-ზე და გამოვიდოდი ლობიში, ეს 500-ის ამატების ანიმაცია გამოჩნდებოდა ეკრანზე, ანუ 500-ი ერთდროულად ამემატებოდა რა. ნონსტოპ 500-ი ხო ხდებით? და შემთხვევით გამოვედი და არ ჩამეთვალა. აუ მკვდარი ვარ. აუ როგორ დამწყდა გული ნეტა იცოდეთ. ორმაგად დამწყდა გული, თან ხო თავიდან მეგონა რომ მეთქი გამოვედი თქო. და თურმე არ გამოსულ ვარ. და მერე მეთქი ბარემ გამოსული ვარ და გამოვალ მეთქი და გამოვედი და თურმე აღმოჩნდა რომ არ გამოსულ ვარ და ანუ რო გავჩეკე თუდა დამთავრდა ეს ყველაფერი. ჯობდა არ გამეჩეკა. აუ თან ტიპები როგორ try hard-ობენ, შეხედე რა. ემონგასი გეხვეწები გადაიღეო, ემონგასის ვიდეო დაიდება აუცილებლად ამ დღეებში. ესენი თიმერობენ და რა შვებიან. მოკალით ესე დგარი რა. აი რა, მოკლავ, რომ მომინდეს, ხო იცი რომ მოკლავ სურჯ. რომ მომინდეს, აიგრე, აიგრე, აიგრე. ე, რო. აბა რა გიგონა. ავტომით ნუ თამაშობ სურჯ. დამწყდება გული ხალხო, რა გავაკეთო. თელი მუღამი ეგ ქონდა სტრიმზე რომ ნონსტოპი გამეკეთებინა და მე კიდე ჩავაშხამე. ტიპს რამდენი power cube აქვს? აი პროსტა როგორ? ა ეს ის ტიპი არის წეღან რომ მირაშავდა ედგარი. ბრაუზერში წაშალეო. აი ეხავე მოიცა. დაიკიდეო. აი დავიკიდებ, სხვა გზა არ მაქვს. აა ჯანდაბა დამწყდება გული და თამაშზე უკვე კონცენტრაცია საერთოდ აღარ მაქვს. ხალხო, კითხვა მაქვს თქვენთან. ეხა 270,000 ნონსტოპით ხო ავიმატე? ხო ავიმატე 270,000 ნონსტოპით, ხო? აუ არა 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 არა. ხო ავიმატე, დამიწერეთ კომენტარებში, ჩატში დამიწერეთ. ნონსტოპით 270,000 ხო ავიმატე?
კი, ხო? ხო, ეხა უყურეთ. 500 თასამდე ისევ ნონსტოპით 250 თასი რა ვიმატო. 500 თასამდე 250 თასი რა ვიმატოთ ნონსტოპი. ჩამიტვლით რომ ვითომ 500 თასი ავიმატე ნონსტოპით. ჩამიტვლით თუ არა? ჩამიტვლით თუ არა? კი. კაი, მაშინ მაშინც მოვიხოდე ისე ვითომ არ მომختارა ყველაფერი. შენ მიყვარხართ, არაფერი არ მომختارა. ვაგრძელებ თამაშს. ერთი სული მაქვს, როდის ავიმატებ ნონსტოპით 500 თას ახალ ბრაულერზე, რომ თამბნეილზე მე დავაკლიკბეითო. ისევში კლიკბეითი არ გამოვა. ხო არ ჩამიტვლით კლიკბეით შეგეთ რაღაცას? არა. ხო და всё. იგარი. აიხა რა მინდა? რატო ვურაშავ? რატო გავურაში? რა მინდოდა? მაგრამ კაი. მესამე ადგილი არ აუშავს. ე, რა კი? კლიკბეითში ჩამიტვლით? კლიკბეითში ჩამიტვლით, ბიჭო? კიო, ნახე რამდენი წერს. პეგი მაგას არ უნდა დაწეროთ. კაი, შემორჩა. დავა კლიკბეითებ, არ არის პრობლემა. თამბნეილზე დავადებ ნონსტოპ 500 თასი, როდესაც თამბნეილში ნონსტოპ 250 თასი გამომივიდა. მაგრამ პრინციპში მაინც ნონსტოპია ლოგიკურად. გაუჩერებლად ვთამაშობ რაფზე რომ ავიმატო 500 თასი. ნუ პრობლემ. არ ჩაგითვლითო. მაშინ არაო. შოუც მომეწინა, შოუ სტრიმს თიშავ. მორჩა მეწინა. თიშავ სტრიმს. აი მართლა კი არა. ხო და თქვენ ჯინაზე ძმო, მართლა ნონსტოპ ნონსტოპს გა, აი არ მაინტერესებს. ჯანდაბა, თამაში ჩამეკეცა. ოკეი. არა უშავს. არ ვიცი როგორ, მაგრამ თამაში ჩამეკეცა. ოკეი. ხო და თქვენ ჯინაზე ნონსტოპ 750 თას გავაკეთებ. არა, ნონსტოპ 750 ძალიან ბევრია. მე ხა არ მინდა რომ 5 საათი ვსტრიმო ნამდვილად. ბოლოს ალბათ სულად გავხდები. ასე რომ ნონსტოპ 500 იყოს ჯანდაბას და მაინც მივაკლიკბეითებ ხა. კაი, ჯანდაბას არ მივაკლიკბეითებ ხა რა. ჩემი და თქვენი რამ გაყო? დავაწერ ნონსტოპ 500 თასი, მაგრამ თამილზე იყოს ვითომ რომ 500 თას კი არა და 750 თას რო ვიმატებ და კარგი, მორჩა. დროა ენდრიუმ თავისი პრო მოდი გააქტიუროს. ხალხო, ჩელენჯი, მოდი გავაკეთოთ ესეთი ჩელენჯი. ხელი არ უნდა წავაგო, ისე უნდა ავიდე 500 თასზე. თუ ერთ ხელს მაინც წავაგებ, ანუ მინუს აგებაში იგულისხმება მინუს თასები. თუ ერთ ხელს მაინც წავაგებ, ანუ თასები თუ დამაკლდება, რა გავაკეთო მაგ შემთხვევაში, დამიწერეთ კომენტარებში. რა გავაკეთო მაგ შემთხვევაში, დამიწერეთ. ჩელენჯი უცებ, ა? 500 თასამდე რომელიმე ხელს თუ წავაგებ, ანუ თასები თუ დამაკლდება, როგორ წინა ხელში დამაკლდა, მაშინ რაიმე უნდა შევასრულო. მოიფიქეთ ახლა ჩელენჯი თქვენ. და მე ამ ჩელენჯს შევასრულებ აუცილებლად. სტრიმი გათიშეო. აი შემდეგი. სახე გამოაჩინეო, სტრიმი გათიშეო, თავი გამოაჩინო. აი სახეს გამოვაჩინე, მაგრამ თავს არა. თუ პირიქით, სახეს არ გამოვაჩინე და თავს გამოვაჩინე, კი. არა პრობლემა. კოლტზე დაიკელი 21 თასიო, არ არის პრობლემა. ჩელენჯის იდეები ჩამოვაყარეთ. სახე გამოვაჩინეო. გვეტყვი -622 ჯემი, რატო გქონდაო?
კაი. ეხა რომელი გინდათ მაგიდან უფრო ვერ გავიგე. კაი, გინდათ ესეთი შემოთავაზება. თუ წავაგე ერთი ხელი მაინც 500 თასამდე აყვანისას და ჩამოუკლით ასევი კოლონელ რაფზე. მაგ შემთხვევაში მე გამოვაჩენ სახეს. გაწყობთ? კი თუ არა? გაწყობთ თუ არა? ხუტიბი შემთხვევით შემომაკვდა. კი, არა, კი, არა. კი, მიდი, კი, არა, კი. კი, ოკეი. კაი. შევთანხმდით, მაგრამ მოიცე, ჯერ არ შევთანხმებული ვართ. იმ შემთხვევაში თუ ავიმატეთ ასები, თქვენ რას აკეთებთ? ანუ, წაუგებლად თასების დაკლების გარეშე თუ ავიმატეთ ასები, თქვენ რას აკეთებთ მაგ შემთხვევაში? მითხარით აბა? ვენ რას აკეთებთ მაგ შემთხვევაში? ჩამოყარეთ იდეები. ფეიკ მანი კაპიტალი, ნაის. პლეივის კოლტ, უეჭველი ძმა, ეხავე წავალ ქოლთით ვითამაშე. არხს ვიწერთო, ვალაიქებთო. ეხა ეგეთი რაღაცა ისიაც უნდა ქონდეთ, გაკეთებული ხალხო და თუ არ გავთ გაკეთებული, მეწყინება ძალიან. ლაიქი, subscribe-ი თქვენზე, ეხა ეგ ხო იცით და ზარისხილაკის გააქტიურება და რაღაც. და დარწმუნებული ვარ, ჩატში ვინც მაგას წერთ, ეხა ყოველას გაკეთებული გავთ, ეგ ყველაფერი და უღრმესი მადლობა. მარა სხვა რაღაცა უნდა თქვა, ეხა მე სახე უნდა გამოვაჩინო და თქვენ ლაიქი და subscribe-ი, ეგ ისედაც ვიცი რომ გავთ გამოწერილი არხი და დალაიქებული სტრიმი, ასე რომ სხვა რამე უნდა მოიფიქოთ, რამე უკეთესი. დროზე ხა თორე თასები თუ ჩამოვიკალი არ ჩაითვლება. უნდა მოიფიქროთ უცებ რამე. იმ შემთხვევაში მე თუ ამ ჩელენჯს შევასრულებ, თქვენ უნდა გააკეთოთ რაღაცა. თუ ვერ შევასრულებ, მე ვაჩენ სახეს. ბაზარი არა, შევთანხმდით. შევთანხმდით, არა პრობლემა. ეეეი, რა ცუდად მესვიდა მშვიდი. 50000 გამომწერი დაიდებო. ну 50 გამომწერებზე და ლაიქებზე და მაგაზე ვთქვი უკვე ისედაც. საღო ძმა. მაგარი სუპერი იყო ბაირონ. აი მაქს უკვე რა გააკეთე უბრალოდ დახარჯე სუპერი აღარ გაკ. ჩანდა უკვე აოსებს ისევ იმდენი გამარტყა. გამარჯობა ვინც ახლა შემოხვედით სტრიმზე. გიდონატებთო დონაციები გამორთული მაქვს ასე რომ მადლობა. არ გვინდა დონაციები. კაი, მესამეზე გავედი. გაგაპიარებთ. კაი, მოდი შევთანხმდეთ სტრიმზე. ჯანდაბას მო 57000-ამდე 100 გამომწერი გვაკლი. 57000 ავიდეთ. და თქვენ მეც არაფერს აღარ აკეთებთ. ანუ მე რა შევსულო ჩელენჯი, თქვენ არაფერს არ აკეთებთ. მიდი 57000 ავიდეთ და მარტო მე ვასრულებ ჩელენჯს. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ოღონ ჯერ 57000 ავიდეთ და ჩელენჯს კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ვინც ახლა შემოვიდა რომ მიხვდეს რაშია საქმე. ის პოზა მეგონა ეწრა და როზა აწერია. მაგი პოზა რამდა გაწერინა სახელზე ედგარ. აი 57000 გამომწერი დაიდოს და ჩელენჯს ვიწყებთ. და თქვენ არაფერს არ აკეთებთ იმ შემთხვევაში თუ მე მოუკვდები. კი არა და მე შევასრულებ მისიას თუ ჩელენჯს. თქვენ არაფერს არ აკეთებთ. უბრალოდ 57000 გამომწერი დაიდოს. არხი გამოიწერთ ვისაც არაობთ გამოწერილი. ბიჭო, მაინც და მაინც ეს ანიმაცია უნდა ამბობა. ხო, მაინც და მაინც ბიჭო, არხი გამოიწერეთ რა. არიწერენ, ნახე, ვამბობ და მაინც არიწერენ. ისე 100 გამომწერი მაკლია. ვისაც არ გავთ გამოწერილი, გამოიწერეთ. ბეწუზე გადავრჩი.
და ეხა მოკვდი. ნაის. ეგარი 57000 ავედით. მადლობა ყველას არხის გამოწერისთვის, ასევე სტრიმის და ლაიქებისთვის. და ჩელენჯი დაიწყო. 500-მდე მაკლია სულ რაღაც და 200-100. თუ თამაშის განმავლობაში რომელიმე ხელში წავაგებ, ანუ დავიკლებ თასებს, ერთხელ მაინც მინუს თასები თუ დაეწერება ჩელენჯი წავაგე. თუ ჩელენჯი წავაგებ, სახე უნდა გამოვაჩინო. მაგრამ იმ შემთხვევაში ჩელენჯი თუ შევასრულე და არ დავიკლი თასები, თქვენ უბრალოდ ალაიქებთ სტრიმს და იწერეთ არხს. ნუ პრინციპში უკვე არხი გამოიწერეთ, ყველა მის სტრიმზე ხართ, იმედი მაქვს 57000 ავით, ასე რომ თუნდაც ნუღა გამოიწერეთ არხს და ნუღაც დაალაიქებთ ჯანდაბას. მე მაინც ჩემ სიტყვას შევასრულებ, ასე რომ let's go. ვაგრძელებთ თამარს. დაიწყო ჩვენი პირველი მეჩი. ოკეი, ქვევითკენ არის ძალიან ბევრი power cube და ყუთები, ასე რომ ეჩვი ზევით არც ერთი არ იყო, ასე რომ მოდი დავუწყოთ ამ ყუთს გახსნათ ესეც, ასე დავჯერდით ჩვენს პირველ power cubes. ჯინ მოდი შენთან ბრძოლაში და შენთან ფაიჩი დროს არ დავკარგავ, ასე რომ წამოვალ პირდაპირ ცენტრისკენ და გავხსნი ყუთებს. და ამოვედით ცენტრში, უკვე მაქვს ე ნიკა ბრაულ სტარს. Let's go bro. Bro, მითხარი რომ ჩინელი არ ხარ. მითხარი რომ არ ხარ ჩინელი. მოდი ფარკიოს მიავიღებ, არ გეწყინოს და ერთად მოვიგოთ ეს თამაში, ოკეი? წამოზევით, წამო ნიკა ბრაულ სტარს. წამო bro, ზევი წამო. წამოზევით. ზევით წამო. ზევით წამო. ე არა ბრო! არა ბრო, მოკლეს ნიკა ბრაულ სტარსი, რატო იფაითე მარტო? ჯანდაბა ბრო. უნდა წამოსულიყავი ზევით და სუპერები აგვევსო. ე, ჩემ ფავორიტებს ხელი არ დაედოს მეორე ჯერ. ხელი არ დაედოს. ჯანდაბა, ჯანდაბა. ოკეი, დავიჰილოთ. დავიჰილოთ, დავიჰილოთ, დავიჰილოთ. ჩავრთოთ გაჯეტი, გამოვიყენოთ სუპერი. აბა, კარგ. ჯანდაბა ვერ გავარტყი. ამ თავისი სუპერით ხო უკვე ტვინი გაბურღა გეილმა. ეს ის ასე კარგად ბრო. მოფინავა, ფრინავი ზაღლი, ოდეს მე გინახო ცადმე, ხო და ახლა ნახეთ. რო, let's go. მოდი შევნა მოკლა ჩვენ სტრაბიტასები გვინდა ნონსტოპ 500-ისთვის. რა ხდება სტრიმზე ხალხო? რა ხდება სტრიმზე? რა ხდება სტრიმზე ხალხო? ჩელენჯი ისევ ძალაშია. ჩელენჯი ხო არის ისევ ძალაში? ჩვენ ერთ რაღაცაზე არ შეთანხმებული ვართ ხალხო. მე არ მითქვამს როდის გამოვაჩენ სახეს, ასე რომ ჩელენჯი ისევ ძალაშია. ამ პირო ე ეხა მოდი შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე. პირველი ხელი არ ითვლება რა. პირველი ხელი იყო ხო, ხდებით და თან ცოტა ვინაგლე ბაირონთან. ასე რომ პირველი ხელი არ ითვლება. ეხა იწება ჩელენჯი. მორჩ არ მაინტერესებს. ამის მერე თუ წავაგე ბაზარი არ არის. ამის მერე თუ წავაგე ბაზარი არ არის. პირველი ხელი იყო და მეპატიება რა, ეხა პირველი ხელის წაგება მუღამს უკარგავს ჩელენჯს რა და
მაკმანში ხო ხდებით? მაინც წავაგებ ახლა ერთხელს. უეჭველი ახლა პირველივე წავაგე და დავიჯერო კიდევ ვერ წავაგებ რომელიმე ხელს, ასე რომ მაგაზეში ვთანხმდეთ, პირველი ხელი არ ითვლება, არ მაინტერესებს. ხელი არ ჩამოგვირთვია, არ მაინტერესებს. Let's go. ხუთი ბრაულერი დავრჩით, უკვე 4, ასე რომ გარანტირებული პლუს თასები. არ მაინტერესებს ხალხო, პირველი წაგება არ ითვლება. ჩელენჯს აღარა აქვს აზრი, ახლა სტრიმს რაღა აზრი აქვს, თუ წავაგე ეგრევე პირველი და 200 000 დამჭა, მაინც 500 000-ამდე ხო და ჩელენჯი ისე ძალაშია რა, ამის მერე თუ წავაგე ბაზარი არ არის ძმო, მაგრამ პირველი არ ითვლება, ახლა ერთი მაპატიეთ. ერთი მეპატიოს, მო მე ეხა მაგაზეც ხო შევთანხმდით, მე თუ შევასრულე ეს ჩელენჯი თქვენ არაფერს არ აკეთებთ მაინც, ასე რომ ერთი უნდა მაპატიოთ, ეხა ეგრე არ არის ძმო. ჰაი, ხან პატიოთ თუ არა ერთს? კი თუ არა, დამიწერეთ. პატიოთ თუ არა, დამიწერეთ. არ მაინტერესებს. თუ არ პატიოთ, ბაზარი არა, მაგასაც გავიგებ, ოღონდ მართლა. არა, კი, არა, არა. არა, კი, არა, არა, კი, არა, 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 კი, არა, დიზლაიკ, ბიჭო, ხო იცი დიზლაიკს ვინც აკეთებს, ვინ არის? არ პრინციპში არავინ არ არის, ხუმრობს რა თქმა უნდა. ეგ თამაში როცა ვლაპარაკობდი დიზლაიკებს რომ იწერდნენ და რაღაცა, მაგას ხუმრობით ვამბობდი. მაგ დიზლაიკს ამოვატრელებ და მეთქი რაღაცას ბიჭადი შევთქო, მაგრამ ა დიზლაიკის დაწერა თუ გინდა დაწერეთ, არ არის პრობლემა, თქვენი ნება არის. დიზლაიკი იმისთვის არსებობს და ეგ ლაიქიც, რომ თქვენი აზრი და ემოცია გამოხატოთ, მოგწონთ თუ არა, ასე რომ შეიძლება და დიზლაიკოთ, არ მაქვს არანაირი პრობლემა მაგასთან დაკავშირებით. აი, კი, არა, კი, არა. ამდენი არ პატიოთ, ბიჭო? ამდენი კაცი არ პატიოთ? ჰა? მეწყინა ძალიან. ნახევარი ჩათი არ პატიობს, მო, ნახევარი პატიობს. რა უკნა ხა მე? ნახევარი პატიოს, ნახევარი არა. კაი, მოდი community post დავწერ და მიიღეთ მონაწილეობა. პატიობთ თუ არა? გაწყობთ? ანუ ერთ ჩანს კიდე მაძლევთ თუ არა? მოიცე, ერთ წამი არ მოუკვდე ეხა. ერთი წამი მართლა არ მოუკვდე ეხა. ოპა. ერთი წამი, ერთი წამი დამშვიდი. ჯიგარო, ჰა, შეგეშინდა? აა, კელები უნდა ჩამენგრია. რანაგლი ვარ ვეთიმერები ტიპებს თუ კლავ მერე? აი, ერთ ჩანს მაძლევთ თუ არ მაძლევთ? მოდი უცებ community post დავწერ. Wait a minute. დავწერთ community post-ი. მაძლევთ თუ არა ერთ ჩანს და ой და მიიღეთ მონაწილეობა. Community post-ში. მაძლევთ. მაძლევთ. თუ არ მაძლევთ, მაგასაც გავიგებ, არა პრობლემა. მაძლევთ თუ არა ერთ შანსს. All ed option. კი? არა. აჰა, ძმაო, მიიღეთ მონაწილეობა, community post-ი დავწერე. და ამ ხელის მერე ნახავ, მაძლევთ თუ არა ერთ ჩანს. რისთვის და პატარა ჩელენჯი მოიფიქრეთ სტრიმზე უცებ. კოლონელ რაფსი ისე უნდა ავიყვანო 500 000-ზე, რომ ერთი ხელი არ წავაგო, ანუ თასები არ უნდა დამაკლდეს. თუ თასები დამაკლდება, ჩვენდება ერთი წამი. თუ თასები დამაკლდება და ვერ შევასრულებ ჩელენჯს, მაშინ სახე უნდა გამოვაჩინო, მაგრამ მე არ მითქვამ სტრიმზე უნდა გამოვაჩინო სახე, ვიდეოში თუ სად უნდა გამოვაჩინო. მაგაზე სტრიმის ბოლოს შევთანხმდებით, ოკეი? სტრიმზე უნდა გამოვაჩინო ვიდეოში თუ სად უნდა გამოვაჩინო სახე, მაგაზე შევთანხმდებით, ოკეი? ოკეი, მაგაზე შევთანხმდებით. ზერი არ არის. ამიტომ მაგაზე არ შევთანხმებულოთ. ამას ეხა 100%-ით გეუბნებით. მაგაზე უნდა შევთანხმდეთ. სტრიმის ბოლოს გამოვაჩენ ვიდეოში თუ სად გამოვაჩენ.
მაგაზე მოვილაპარაკებთ ჩვენ, მაგრამ ეხა ერთ შანსს მაძლევთ თუ არა? მაგაზე ჩვენ ეხა უნდა შევთანხმდეთ რა. იმიტომ რომ პირველივე ხელში ძალიან უაზროდ მოვკვდი, რომ აჰა, ჯანდაბას დავსპინოთ. ძალიან უაზროდ მოვკვდი და მე გთხოვთ ერთ შანსს, თქვენზეა დამოკიდებული, პატიობთ თუ არა. თუ არ პატიობთ ჯანდაბას, მაგასაც გავითვალისწინებთ. მაგრამ აქამდე ყველა კომენტი პოსტში მიიღეთ მონაწილეობა. ბრო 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 ბრო. აი ხარ ლიონ, მე ვასები. შეგარი ხარ. არა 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 არა. მაპატია, მაპატია ბრო. აი ხარ მორტის რო იმას არ ურაშავს. აუ არა, ლიონმა ჩემ გამო არ წააგოს. მომოდი მე მომკალი, ლიონი არ მოკლა. ლიონი არ მოკლა. ჩემს გამო თავი გაწირა ლიონმა. ადა ახალ ახაც მო შენ გამოც მოვიგე რა. ჯიგარი ლიონი იყო ძალიან. აი მოიცა ნახო კომენტი პოსტის შედეგები. გამოკითხვის. მაძლევთ თუ არა ეჩანს. აი ძმო რა ჯიგრები არიან. 71% კიო. რა თქმა უნდა კიო. დავაი ძმო ჯიგრები ხართ, ეგ არის. მადლობა ერთი შანსისთვის. მორჩა, ეხა ეგეთ რაღაცებს აღარ ვარ შანსებს და რაღაცა. 500-ამდე დამრჩა სულ რაღაც და 160-ი. ასე რომ ჩელენჯი ძალაშია. ეხა თუ წავაგე, სახეს ვაჩენ. და სტრიმის ბოლოს მაგაზე მოვილაპარაკებთ, როდის ვაჩენ სახეს. სტრიმის ბოლოს ვიდეოში თუ სად, ოკეი? მაგაზე მოვილაპარაკებთ. მაგ სახეს უეჭველი გამოჩენ თუ წავაგებ. ოკეი ბრო. აუ იმან power cube-ი რომ მოტიხა რა არასწორია. და ეხა timing-ი გინდა ხო? შე არასწორო. აა მოდი ბრო, power cube-ი აიღე. ბრო, აი, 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 აი. მიდი ბრო, აიღე power cube-ი. მადლობა ყველას ერთი შანსისთვის. აჰა, ძმო, ერთი ჩემი გული ყველას ერთდროულად თქვენ. ჩაჩი. ეგ არის 6 ბროლერი დავრჩით. ოპა, არა, ძალიან ბევრი დამაკლო. აუ, თან ფენისთან. ჩემი გაჯეტი არ გაჭრის. ვაი მე. სად გადავრჩი? მე მგონი მე-6-ზე თასები არ დამაკლდებოდა. აუ, ამას 10 აქ. დაუშვით, დაუშვით, თუ შეიძლება. მოდი ავიღოთ power cube-ები. აუ, ამ ფენი ხო ტვინი გაბურღა. აუ, არა, არა, sprout, sprout, sprout. ეგ არის თავისი თავი ჩაიკეტა, ძალიან კარგი. მადლობა ყველას ხალხო, კიდევ ერთხელ ერთი შანსისთვის. და ამჯერად მე ამ შანსს გამოვიყენებ და აღარ წავაგებ, ოკეი? მაპატიეს, მაგრამ მე აღარ წავაგებ. არა, ბრო. ბრო, თავს არი კლავ. ბრო. მაპატია, მაგრამ თასები მჭირდება. უნდა მოკლა. მაპატი. I'm sorry. I'm so sorry. არაფრისო, ჯიგარი ხარ. მე ვარ ლუო, ვიცი რომ არ ხარ ბრო და ნუ იტყვევით. ვიდეოებშიც რა, აი ადრე ოღონდ, ეხა იმდენად აღარ. ადრე კომენტარებში მიწერდნენ, ეს გელი მე ვარ, ის სურჯი მე ვარ, ეს ატმის ტოტი მე ვარ, ეს ვაშლის კურკა მე ვარ. ანუ სახელზე მაინც დააკვირდით ვიღაცას ფრანგულად, ვიღაცას იტალიურად, ვიღაცას სომხურად, ვიღაცას რუსულად რაღაც სახელი აწერია და აი შენ როგორ ხარ ეხა. ქართული ეგეც სახელს, აი ესეც სახელს არ დაიწერს.
პილმენჩიკ, აი პილმენჩიკს ქართული არ დაიჭე, არ დაიწერს, მომე ხა ის იმიტომ ისピნავს მე, რომ უბრალოდ ვარ ახალი ბრაულერი, კოლონელ რაფსი გამაქსული თან და მაგითომ ისピნავს. ეგ არის და ეგ, და ეგ შენ როგორ ხარ ხა ბრო, როგორ უნდა დამაჯერო ეგ შენ ხარ? თქვენს თავზე ნუ იწერთ ხოლმე ეგეთ რაღაცებს ბიჭონ. იმიტომ ერთხელ მართლა ვიღაცა ქართველი გამეჩითა და ანუ არ დავიჯერე თავიდან კომენტარებში დამიწერა, ეგ მე ვიყავიო. ბრო სუპერს აუსებ არ გეწინოს. ეგ მე ვიყავიო და მე Facebook-ზე ჩამიგდო სკრინი და მართლა გიყო პრინციპში თავიდან დავიჯერე, იმიტომ რომ ისეთი სახელი ეწერა ქართულს შეიძლება და დაეწერა ეგეთი სახელი. მე სკრინი ჩამიგდო რომ მართლა ეგ იყო და ხო ხდებით უკვე დავიჯერე, მაგრამ ლიონ, ეგეთები არ გაგივა ძმა. ჩემი ანს თამაში ჩამეკეცა ისე. ნაის. რაც უნდა ჩამეკეცა თამაში. არა უშავს. თავარია მეოთხეზე გავედი და პლუს 5. არ ვიცი რატომ ეკეცება ხოლმე თამაში. უცნაური არ და არაფერზე არ მეჭირება, თითქოს სავარაუდოდ მეჭირება, აბა თავისი დარჩა იკეცება. მომე შანსი დანახე თუ გიმტყუნო, ვიყავი ვიქნები და ვარ, ნუ მე რა უნდა მძიმე წონა როგორც სუმოს, შანსი არა ძმაო, ამ შანსს ვიყენებ, მორჩა. არა, ცენტრში არ უნდა შევსულიყავი, გავედი მე აქედან. ფაიფერ დამშვიდი. არის თამაშო აგრესიულად, ბრო. ბრო, ედგარ, არ გადმომიხტე. გეხვეწები მეშინია ძალიან შენი. ნაბოზან ჩემი მეზობელი ედგარ, მოკითხო ედგარს. აი ხუმრობ. ვაიმე ჯანო, ცული სიტყვა წამომს და წეღა თუ მომეჩვენა. აა სიმღერა იყო ეგ და წავიმღერე, ასე რომ აპატიეთ. იმედია ძალიან წავიჩურჩულე და არ გაჟღერდა სტრიმზე ჩემი სიტყვები. იმედია. ესენი თიმერობენ? ე 5-3-ზე კი არა და 1-3-ზე თუ რა ხდება, 5 ბრაულერი დავრჩით. ახლა მაბულინგებენ, ძაღს ატყავებენ. ამჯერად უკვე რობოტი მატყავებს, ანუ 21 საუკუნეში რობოტიც რო გაატყავებს ძაღს, არ უნდა გამიკვირდეს, სადაც ჩინელები ატყავებენ, სადაც ადამიანები ატყავებს, იქ რობოტიც გაატყავებს ხო და აქ არ გაგატყავო. ჰა, შეგეშინდა? აი დროსია, შენ შიშს ვეღარ გამოვლედი, იმიტომ რომ უკვე შენ კბდარი ხარ. You are dead. ბრო. ბრო შენ. მოკდი შენი. აი გრე ღირსი ხარ, არ მაინტერესებს ამ ბარლი მოიგო თუ არა. არექს სედიმაუთი ამოატრიალე და გაიღიმე. არასწორო. სამიერზე кайიყო, ხო? აბა ერთი ერთზე მოსულიყავი. რისი თავი ქონდა გვენახა. ენდრო ძველმაყურებელს ნახევა აქვს ჩვენი სახეო, ხო, მარა ბიჭო, მე ხა გავიზარდე, ხდები უკვე ცოტა რაღაც შეიცვალა სახეზე, ხო, ხდები? და მაინც ხა ძველმაყურებელს ერთი წლის წინ კი ყავართ ნანახი და ჩანდა ვაკინა უნდა გავიდე. ეგ არის მკვდარი ხარ? აუ არა, ჩემი აზრით კოლონელ რაფსი არის უძლიერესი ბრაულერი. ნახეთ, უბრალოდ ტყუებს რა ჩქარა ისვრის. ძალიან ჩქარას. ჩანდა აუტო იმის როცა ვიყენებ ყუთზე, რა ყუთს რატო ვერ ვარტყავ? როცა ყუთთან უფრო ახლოს ვარ ვიდრე ბრაულერთან, ანუ პირველი მაინც ბრაულერს აფოკუზებს. ბრო ჩემი მექანიზმი იცი ბრო? ნახე რა შემილია. გეხვეწები. აუ, კიდე კაი 5 ბროლერი დავში, თორე აქ რომ მომკვდარიყავი გავგიჟდებოდი. მოკვდი რა, დამტანჯე ძმო. ოპა, 1-1-ზე versus ედგარი. რა გონია შენ ბრო, რომ ეხა რასიზა მაგ? გვერდსპერაფერსპერიც აუ ეხა ეს სუპერ საოსებს და მე გარ მაწყობს. გეხვეწები, სუპერი მინდა, დროზე მოკვდი. საღო ძმო, მაგარი სუპერი იყო. მოდი გამომირაშე.
კარგი რა. თან ვერ ვარტყავ ისე არის ეს კედლები რომ ან რომ მოგინდეს ტიპს ვერ გაარტყავ. ჩანდაბა. ჩობია ტყვეები შევინახო. არ მაინტერესებს ეს ხელი არ უნდა წავაგო. ედგარს არ მო ხო ვამბობდი ძმაო, ეს ბრაულერი არის OP overpowered. ზედმეტად ძლიერი ბრაულერია. ეს რა არის? ჩემზე მეტი power cube იქონა, ხა შეიძლება max level-ი არისო, მაგრამ ბევრი power cube იქონა, ტიპს სახი გავაძრე ძმაო. ეს ბრაულერი არის overpowered. Let's go go go. ნიკა სტრიმიდან კიცით ჩემი სახე, მაგრამ სამი რედული რო დავლიე და ასე შემდეგ, მაგრამ მე მაგის მე საქმე რა შეიძლება, სტილის თავიყავი წასული და თმები შევიჭერი, ხვდები თუ უფრო ლამაზად გავიკეთე თმები თან მაგდროს ქუ რა სვავი ყვავი ქართველია ეს. არა, არა, არა. გადავრჩი. სვავიყვავი ქართველია. ბრო, მიყვარხარ. მიშველე, მიშველე სვავიყვავი. არა, არ მოკვდე. არ მოკვდე, ენდრი ვარ მოკვდე. სვავიყვავი მიშველე, გეხვეწები. მიშველე, ბრო. кайке არ მოკვდე, არ მოკვდე, ოღონდ გეხვეწები. всё, гади, гади, დაიხილე, დაიხილე, დაიხილე. გინაცვალე, ჩემი ძმა ხარ, მიყვარხარ. ეხა გინახოთ იმერობა, მოკალი. აი ჯერ ეს მოკლათ. ჯერ ეს მოკლათ. ეხა უნდა ხო იმარასოს თიმერობა. მოდი აქ. აი გარე ძმაო. რა გეგონა შენ? ჩემ ზვავი ყავს კლაუდი ბიჭო. ვაიმე. ეგარი ბრო, მიყვარხარ? არ მაინტერესებს. არ მაინტერესებს, მე ვიკლავ თავ ზონაში, შენ არ იკლავ. შენ არ იკლავ. Let's go! მე ვასები. გულები ჩაჩი. ზვავი ყავს გულები. ციგარი ხარ ბრო? მეც მიყვარხართ ყველა. Let's go. რა ჯიგარი იყო. ზვავიყვავი თან ამაგარი სახელი ქონდა. ზვავიყვავი. ძალიან ჯიგარი ხარ ბრო, მევასებით. ყველა მევასებით ჯიგრები ხართ. Let's go. ერთი ბრაულერი მოკვდა უკვე. აუ როგორ შეეშინდა ტიპს? როგორ შეეშინდა ჯინს ჩემი გაჯეტის? ძალიან შევაშინე გაჯეტით ტიპი, მაგრამ არ უნდა შეშინებოდა ეგრე ძალიან. ეე, ნუ მინგრევ ჩემ სახლს ბიჭო, ჩემ სახლი არ არის პრინციპში. ეე, ისე სახლი გამოდის, მართალია ჩანთა არის რეალურად, მაგრამ რო რამე შიგნით ჩაუწვევი ჩემს ჩანთაში, ჩავიმალები, დავკემპერდები და ეგ არის რა სახლია. ვერ ჩავეტევი თუ რა, რა პრობლემაა? და სამი ცალია, ერთ თავზე ჩამოვიცმევ, მეორეს ფეხებზე და მესამე პრინციპში მოვიკიდებ ზურგზე ჩანთასავით და ეგ არის რა. ჩანთასავით რა პრინციპში ჩანთა არის და თავის ფუნქციას, ოპა ოპა, ბრო არ კრო, თავის ფუნქციას მივანიჭებ. ოკეი. ყოველ შემთხვევაში სუპერი მაინც გამოვიყენოთ, დაუჩეკოთ ბუჩქები და ასევე ავიღოთ ჩვენი ენერჯი დრინკი. გამოგვადგება. ა პრინციპში მესამე ბრაულერი ზევით არის, ქვევით რას ვეძებ? რო არ კლავ, ჰა, ჯანდაბას. ხანდაკება ვარ, მოდი მომკალი. ხანდაკება ვარ, მოდი მომკალი. რომ ტესტავს, ნახე, ნახე, არ გამოდის კედლებიდან, იმიტომ რომ იცის, იცის რომ მოკლავ. რო არ კლავ, აი არ მოკლავ, აი მაგის გამო არ მოკლავ, რო ჯიგარი ხარ. საწავიდა. თავი მოიკლა, იმან თუ არა, ამან მოკლა. მაგას არა ბრო, არ მოიკლა თავი.
არ მოიკლა, ბრო. აა ჩანდა. აი, ჯიგარი ხარ, მაინც ჯინ. მაინც ჯიგარი ხარ, ჯინ. 102000 ხალხო, თუ წავაგე წავაგე ჩელენჯი, თუ მოვიგე მოვიგე ჩელენჯი. ბრწერეთ, ანუ თუ ყველა ხელი მოვიგე, შეამისად მოვიგე ჩელენჯიც, ანუ შევასრულე. აი ჯობია ჩელენჯზე არ ვიფიქრო, თორე წეან რო ვფიქრობდი მაგითო წავაგე, ასე რომ შემთხვევით მოვკალი საწყალი. არა და ყუც მეგონა ვესროდი ბიჭო, ეს აუტოემი ძალიან ბროუკენი არის. ძალიან ტოქსიკი აუტოემი. აი მოდი იდეა მაქვს. მოკოდი, მოკოდი, შეარასწორო. ხო დაიგრე, ხო მოკოდი. ოკეი, ავიღოთ energy drink-იც. ჰა, რა იყო, ბრო? ინანე, ოკეი, რახან ინანე? კაპატიო. ტიპ 7 power cube-ი აქვს და თან კემპეროს ტიპი რა დონის უნდა მოსულა. პლუს 2000. ეგ არის 100000 500 თასამდე. ქთოვ ლუკა თქვიო, კახა ქქვია და ლუკა თქვიო, ცოტა უცნაურია, მაგრამ პრინციპში თქვი უკვე. ბაირონ, არ გაბედო ჩემთან ფაითი. შენ მე გაფრთხილებ. იმიტომ რომ მოკვდევი, ეგრევე. არ გჯერა? აუ პული მიოტივით ვისვიტყვი, ეს ძალიან გიჟობა. აუტოემი რო არ გამისპამა, მოვკლავდი, მაგრამ საქმე იმაში რო აუტოემით უფრო ჩქარა ვისვრი. ჩემს ტყვიებს იმდენად ჩქარი ჩქარის როლა შეუძლია. რა აქვს რო აუტოემით ჯობია ზოგ შემთხვევაში ითამაშო. და ამას ჩემი მოკლის იმედი აქვს low HP-ით. არ უნდა ქონდეს ჩემი მოკლის იმედი. მაგრამ რატომ ყაც გაქვს? ასე რომ მოდი ვიფაითოთ, არ არის პრობლემა. აი, ხუთი ბროლერი დავჭირდი, ასე რომ შემიძლია უკვე აგრესიულად ვითამაშო. აა ბაიონის ზევიტკენ წავიდა, ასე რომ მოდი დავჩეკოთ ბუჩქები მაინც. ისე ვის ემპერი ემბერივით ვიღაც ვარ გამოგვიხდეს. ის 7 power cube-ი ქონდა და გამწარ, აუ მაინც გამარტყა. საღო, მაგარი პლეიერი ხარ. ბი. კი, ძმა, მიდი energy drink-ზე აიღებ, აბა რა. შენი არის energy drink-ი. აბა რა. Andrew, I love you, bro. I love you too. მეც მიყვარ ხარ ყველამ. ადრინდელი გადაღებული სახე მაინც დაგვანახეო. ადრინდელი გადა, აუ ეს ტომარები არ მინდა რა. აუ შენ გინდა ხა ჩემი power cube-ის მოპარვა. თუ არ გინდა, ოკეი, ჯიგარი ხარ. მაპატიე ბრო. სუპერი სავსება მინდოდა უბრალოდ. ვეღარ ვენდობოდი, იმიტომ რომ მე გადავაგდე. და მე დიდაქვთავი თვითონაც გადამაგდება, გადამაგდებდა, ასე რომ ბოდიში მარა ჩინელებს არ ვეთიმერები. ჩინელები ატყავებენ ძაღლებს, მაო. # ძაღლებს თავისუფლება. ძაღლებს სიცოცხლე, ჩინელებს სიკვდილი. აი ხომ ხუმრობ. ჩინელებს სიკვდილი არ ეხა სხვა ჩინელებმა რა დააშავეს, ვინ ძაღლებს არ ატყავებენ. ხო და რა რაღაცას ვამბობდი და დამავ. ჩემ energy drinks ვერ აიღებ ფაიფერ, გამოდი მაქედან. ტყვეები და ხარჯე უაზროდ, ასე რომ ეხა მოკვდები. ვაი მე? მოხდეს რა.
Okay. Out is raw power cube. I can make it a Vura show. Prince of Shimoga per tier then. Who was Roddy Tamashes? Out is super. I got a good idea. Wins Gaburgos. It's Adimas Gaura. Shira Kirkwitz. Evi. Mumu at area. Momo se fight. Hemi tira. Momo kiada she goro. Ara! And the bar was just dodger the beam is some yadgils. No problem. Zagaleb seats out sleep as a real hashtag Zagaleb seats out sleep. Eh, as the Agar Oxford the Polos from Moko the Olazirado Vegan. At Warak has the bro challenge. Spoiler for it's inari. You never the Moko the Shira it's in. Ronda Mok, they damn it, you are a perimeter. Aya, Gower tree? Abak, Alga Gigaro, damn it, D. Damn it, oh, Tans Leary Brawler, are with Citro Bianc Opens, half of Citro Bianc Opens, Tans Leary Brawler, I san. Rank was that, the output shot. Rango zda adzi aupushot Mon stream zi erat pom da ara Video shi Video stwis Rango zda ati Colonel Rafsi Irveli ve dres Rango zda ati Rafsi Mogesal mabit Ram mogesal mabit olas What's up Guys Tremandel video shi Chvens Colonel Rafs Avi want Rango zda adze Asero madi bersa garbila parakeb da gada minosu duka Chvens Irvel match se Tsiu As I said, that's what we're going to do. Oops, we're going to do a cheat. Suragat, third method has to go. Odds that rank am them. At the same time, oh, Byron's house, Ati Power QB. Zaliam, Trilatum, Navitama shot, Byron is in arm deck. Gamma, we're not super. Gawart, out the gown, we're going to get it. As I said, SRS. Lose Ati Tassi, the Erti Tassi, Magalia. Rank was that am the Erti Tassi. Let's go. How did it? Let's go, go, go! Bro, it's a good thing. Argerchi, the numerchi. Spike! That's Spike. Gakane bully Luhards, ma. Prowlers, rat oes. Prowlers, rat oes, without Emi, anu, es a Haliragatari address. Ariko! Chandaba, Edgar is machine yet and super yak. San machine Edgar is mean that it's Edgar machine is any. I had Magari super ego egregag zele pro player. I had some super yamo sebinitra. Bro super yaw sot super yaw sot. Bro, super yawa sot. Super yawa sot. Midi. Egre. Aihar. Chutan magari bro, ertan HP tarak, sot aran. Vars beuri arak. Ai vitsodi yo mokvas damitsqebdi shearas oro. Ai kho vitsodi. Kurar me was sevi tege tina galavi. Vrinje chizog jemets tina galob khol me magram. Ima ikha zani tina gala. Sago brok magra itamashe. Ta ikha mokdebi ides da eg. Ese zase rank otsdati atas tasiani kolone rafs ipirveli ve dres. Arda uchtet. Videos da like bam. Amshem tkhvashi streamis da like bam. Asebi arkhis gamotsera. Da ratkmomda tu arkhi gaut gamotserili. Arga out Zaris Hilak is actually outside, but Gakturet Zaris Hilak is the Egari. Chunky Earthman's no have video she sent for the Sarah Paragomara. Chunky Earthman's check debit Mum Devno video she. Troy bit Archom TikTok
ჩემი თუ არ გეშინია, აი ხა შეგეშინდება. კი ძმა, უეჭველი. მოდი ვიფაითოთ, რომელი მოიგებს. ხო გაინტერესებს, არ არის პრობლემა. ჰა, ჰა, აჰა, ხო დაინახეთ. ხო დაინახეთ, მიხვდა რომ ძალიან ძლიერი არის რაფსი. უძლიერესი ბრაულერია და მას უკვე შეეშინდა დასპინა, რადგან სხვა გზა აღარ ქონდა, ბრო. აი ყურეთ სპინით ნელ-ნელა მივალ 8 ბიტისკენ. უყურეთ სპინით მივალ ნელ-ნელა 8 ბიტისკენ. ბრო. წავაგე ჩელენჯი ხალხო. ვაღიარებ რომ დამარცხდი ჩელენჯი. ასე რომ სახე დაიდება ძმაო მაგიდაზე. არა პრობლემა. აი ახლა შემიძლია აგრესულად ვითამაშო, თუ მოკვდები, ჩელენჯი მაინც წაგებული მაქვს. დაიჩოკე. დაიჩოკე ბრო. დაიჩოკე. დროზე დაიჩოკე. რაფსის წინაშე. გამოვაჩენ სახეს ხალხო, არ ინერვიულოთ მაგაზე, სტრიმის ბოლოს შევთანხმდებით მაგაზე, ოკეი? ეგ ნათქვა მიიყო უკვე ასე რომ სტრიმის ბოლოს შევთანხმდებით მაგაზე. დაიდება სახე, დაიდება სახე, არ ინერვიულოთ. შევთანხმდით მაგაზე, შევთანხმდით უკვე. ავარდა გაჯეტის დადება მინდოდა ითვითან და ვეღარ მოვასწარი. კომპიუტერით ძანართული არის ყველაფრის გაკონტროლება. არა, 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 ძმა. რაც უდათ ჩამაგ, აუ, ნახე კიდე დავიკელი, ზედიზედ ორჯერ წავაგე ჩელენჯი, ანუ კიდე რომ მეთქვა იგ არიწლება მეთქი და რაღაცა, ანუ მაინც მეორე ხელზეც მინუს თასი ეგრევე. ეგ არის. აუ, რა ცუდი სახელი გაწერია ალპრიმო, ეგეთ სახელებს ნუ ირქმევ. პრინციპში ჯესუს სახელი არის მაინც. ზოგადად სახელია, მაგრამ მაინც რატო? ტიპ შეიძლება ეგ სახელი ქვია პრინციპში მეც მაგარია. მაგრამ ზოგი ხატავს ხოლმე და ეგეთ სახელს ძალით იწერს. საღოლ ჯესი, სულ ეგ ახარ? ვაიმე? ხო არ გადავ, რა პერფექტ ტაიმინგი იყო. აი, აი რიკოშეტი ძმაო. OP. ვუ ვუ ვუ. ვუ. სამი ბრაულერი დავრჩით. ლიონ სუპერი აქ. ა, რა იყო ლიონ? გაგეპარა? დაუშვი გეი რა ლიონს. მე რატომ ეფაითები ლოუზია თან 6? ხო და ეხა მოკვდები. აუ, შემთხვევით გამესროლა სუპერი. და როგორც დაინახეთ, მეორე energy drink-ი გაქრა. იმიტომ რომ ხელახლა გამოვიყენე სუპერი. ა, მიხდი რომ რიკოშეტივი შემიძლია გაგარტყა? რა იყო, ხო არ შეგეშინდა? ეხ, მოიცა მობილური თამაშობდე შენ. მაგას ვერ გამიბედავდი, მაგრამ ოკეი, დაუჯერდები მეორე ადგილს, ნო პრობლემ. გამოიწერეთ არხი და სახეს გამოვაჩენსო. სახესაც გამოვაჩენ სამწუხაროდ. ჩელენჯში წავაგე. არა უშავს ხალხო, მთავარი ჩელენჯი ის არის რომ ბევრი თასი ავიმატოთ ნონსტოპით.
500 თასზე ისე უნდა ავიდეთ, რომ როდესაც გამოვალ მთავარ მენიუში, ეგრევე ამემატოს ძალიან ბევრი თასი. ვაიმე. ვაიმე. სახი გავაძრე ედგარს ხალხო. ეს ყველამ დაინახეთ? სახი გავაძრე. არ მაინტერესებს. Let's go რანკოს დაძე უნდა დავეჩალიჩო დღეს ამ ბრაულერს. თუ გამომივა, გამომივა. თუ არა და არა. I don't care. უნდა დავეჩალიჩო რანკოს და 5. ფუ, რანკოს და 15-ს არა, მარა. თუ ეგრე მარტივა დავიყვანე რანკოს და ძე რომ მე შემეძლება რანკოს და 15-ს დავეჩალიჩო, ეგეც შეიძლება, მაგრამ ჯერ რანკოს და 20-ს უნდა დავეჩალიჩო ყველა ვარიანტში. და მე ვნახოთ. კედელი ჩავანგრიოთ, შემდგომ ვეღარ ამოეფარება ბიბი კედელს, საწავიდან. კარგად ბრო, მოკვდი. ოპ, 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 დაიძაბა, დაიძაბა. არაფერიც არ დაიძაბა, ძალიან მარტივად გავანადგუროთ ჯესი, რომელიც გააძლიერეს ბალანსის აპდეიტზე. მოუმატეს დიმეიჯი და თან ძალიან მოუმატეს, რამდენ საკლებს. გონი წინაზე 2 თუ რაღაც 3 ფორკი ვიქონა ტიპს და 1700-ს მაკლებდა თუ დაჟი მაგდენი ფორკიც არ ქონდა. ფორკების გარაში 1500 აკლებს. და ამ ედგარმა გაჯეტი გამოიყენას რომ დამახტება თუ არ გავეცალე. უნდა გავხსნა მე ხა ყუთები, ყუთები და მოვიხოდო. კაია ედგარმა ფენის გაურაშა, ასე რომ ერთმანეთს დაუშვებენ. მე გავაგზელებ ყუთების გახსნას. გავხსნათ ყუთები, ვნახოთ რომელი ბრაულერია მოგვივა. ოუ, ფავერკიბი ამოგვივიდა. ესებში ყველა ბრაულერი მიყავს, ასე რომ მაწყოს ფავორკიბი მოვიხოდები ძალებში. ედგარი არ მევასება ბრო, მაპატიე. ოკეი. გავხსნათ ყუთი. Let's go. Spin for the win. Spin for the win, spin for the win, spin for the win. ეხა მოუკლავ ედგარს და როგორი ხმა გავა უყურეთ. დამუღამეთ. მე უნდა მოკლა ედგარი, იცოდე. ბეირონ არ ამახიო კილი. აა, ვერ მო. აი, ოკეი. ეგარი კედელი გავანგრიეთ. მოკვდი. უყურეთ ეხა. აა, ვერ გავაკეთე. ანუ pop sound effect-ი რა. ხოხტებით ისი გაკეთებაც მინდოდა, მაგრამ არ გამომი არ გამომდის რა გავაკეთო. Let's go, go, go. ცოტა გაგვაკლია 500 თასამდე. ძალიან ცოტა გაგვაკლია 500 თასამდე. ასე რომ ვუახლოვდებით ჩვენს მიზანს და ვფიქრობ ცოტას კიდე გავაგზელებ 500 თასის იქეთ. მაპატიე ბრო, ვიცი რომ ამკლავდი. ჯიგარი ხარ, მაგრამ მე უნდა მოკლა. სწრაფი თასები მჭირდება. ოკეი, ნაის. ხალხო, რანკოს და ხუძე ხوار გაგვეგზელებინა ნონსტოპი. ცოტა კი გაგვეწელება და რაღაც, მაგრამ მაინც. Bro, let's go spin. Mapatie, mapatie. Arklav. Au, sheni. Ar mindoda sheni mokla, bro. Shemtkhvevit 5-dan, anu 2 tqiasi esvis 1 ro ula drafsi da kho khtebi. She arastor, chemi mokla gindoda, kho? Ekha nakhe ra idea mak, uqure. Ki, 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 magas amoifarebi, abara. Ekha nakhe kedlebs chavangrev. ძალიან მაინტერესებს რას ამოიფარები. ძალიან მაინტერესებს. ორ შანსს შენ სუპერს ამოიფარები, მაგრამ ეგეც არ არის პრობლემა. მე დავიხილები. შენ სუპერს გავანადგურებ. ბარლი. ბარლი, დამეთი მე, თორე სახის გაგაძრობ. ბარლი, დამეთი მე, ეგრე. ეგრე. ეს არასწორი მოუკლათ, ეგ არის. მაპატიე, მაპატიე ბრო, მაპატიე. პანიკაში ნუ ჩავარდი.
მე მოკლა თუ ვინ მოკლა? ლუ მოკლა ის? Piper ძალიან მაინტერესებს რას იზამ. ეი, ნახე რა სახელი აწერია lockdown-ო. ვინ არის down-ი? შეიძლება რა. ეხა ნახე იდეა მაგეს დაუბლოკოთ ასე. და აბა საიდან წამოხვალ? საღოლ ძმაო. კი აბა რა. მიდი, მიდი, ჩანგრიე, წარმატებები. კიდე ეგეც, აი აქაც არის ერთი. აი აქ არის ერთი, მიდი. როგორ დავაბულინგოთ მოთამაშე? Brawl Stars-ში. აი აქ სახელი რო არ გეწეროს, მოგაგებინებდი მაინც თამაშს, მაგრამ ეხა რისი იმედი გაქვს, სახელი რო გაწერია? ბაუნსით მოუკალი. Nice. Okay. აუ, მაინც მწყდება გული რა შემთხვევით 250000-ზე როდესაც ავედი, გამოვედი, ისეთი გართული ვიყავი ჩემს კრინჯობებში, რომ შემთხვევით გამოვედი და 250000-ი დავკარგე მაგაში. მაგრამ არა უშავს. მაინც გამოგვივა ნონსტოპი. ა, რისი იმედი ქონდა ეხა მითხარი B. ა. ტიმს როგონია energy drinks რო აიღებს? რაც მარი, უეჭველი აიღებ. სახე ხო არ გავაძრეს უყელას. საერთოდ არა. ეგ არის ფორკივებშიც მოვიხოდეთ. მოდი მე მაინც კედლებს დავანგრევ. უფრო გაშილად მაწყობს თამაში. იმიტომ რომ ზონა რო დაპატარდება რაღაც ედგარი და ესეთი მსგავსი პრობლემები, კედლებს არ მოეფარონ და მე არ აუსონ სუპერი და თქვა რაღაც მომახტნენ და რაღაც. ასე რომ ეს მაინც მოგებული 10 ფორკი ვიმაგ და ვერც ვერავინ ვერაფერს ვერ მიზამს. აჰა, აი ედგარი ძმაო. აი ვერაფერი ვერ ექნა ტიპმა, ერთი ტყვია უაზროდ გავისროლე, თორე ანუ ეგრევე მოკლავდი, როგორც კი დამახტებოდა. სამივე ტყვიას ვისვრი ძალიან ჩქარა, აი ამას შეხედეთ. აი ეს რა არის, მო ძალიან უფია. თან მალეტენის უყურეთ. აი ეს და ეს დაჟე ხან ელა გავისროლე. ძალიან უფია. ეე რა ალმაზია. მოდი აუტოიმ ჩელენჯი, აუტოიმით უნდა მოკკლა. ჰა, მოდი. მოდი, მანახე რა შეგიძლია. აუტი სახე кай. ტვინი გავუხრიტე შუაზე. დავახუცმაცე. ნაწილებად თავისი ტვინის ნაწილები ეყარა შოუდაუნის იმაზე. იატაკზე აქეთ იქეთ. ძალიან უფია. ძალიან უფი, ანუ ოფისი ეთქო ძალიან ძლიერს ნიშნავს და ანუ ძალიან უფი, ანუ ძალიან ძლიერია. ძალიან ძლიერი პრობლერია. აუ, შემთხვევით გამესროლა ისევ ეს აუტოიმი რა. რა გინდა სურს? სამურაი. სამურაი რა გინდა? რა გინდა? ჰა, მანახი, აბა რამდენი სამურაი ხარ. გადი, ნუ ეფაითები ჯინ მოკვდები. იორ მოკვდებათ იმას სახი გააძრო. არ დაინდო. ეგ არის მოკლა კიდეც, საღოლჯინ, საღოლჯინ. აი ხარ ჯინ. მაპატია, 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 ეს აუტოიმი დამღუპავს რა. ბრო, იმედია არ დაიწყებს როლას. ოკეი. უჩქებში არავინ არ იყოს. ვაი მე მაპატი, მაპატია. ბოდიშმა ჩემი ფორკი შემთხვევით აგეღო.
უბრალოდ მადლობა რომ შემთხვევით აგიღო, იმიტომ რომ მიზეზი გამიშდა იმისი რომ მომეკალი. მოდი მორტის მოვაგებინოთ. ჯიგარია მორტისი. თუ მოკვდა მორტი, მორტისი მოკვდა უკვე? უფს, არ მომკვდა რა. მორტის. აჰა, ზმო მოგაგებინე, მეტი რა გავაკეთო. მედი, მედი, შენ სუპერზე უნდა მომკვდარიყავი. ე, მისია ჩამიშალე. ესე ძესე, სულ რაღაცა 1000-ის ახალხო 500-ამდე. გლობალში მე რამდენეზე ვარ რაფსით? ერთი ტოპაში კი ვიქნები წესით. სადღაც ტოპაში ვიქნები წესით და რიგით. Bro, let's go. მოდი პრინციპში გავაგრძელებ. რანკოს და ძეს ავარაუდოთ დღეს. Bro, მაპატიე, მაპატიე. ეს აუტოემი დამღუპავს მე. ეს აშკარად ახალი რაღაც დაამატეს თამაში. ოპა, ორი უფასო power cube როგორც ჩანს ერთმანეთი მოუკლავთ brawler-ებს. როგორც ჩანს ახალი მექანიზმი დაუმატებიათ, როდესაც brawler-ს და ყუც ხედავს brawler-ი, ანუ ჩემი კაცი და auto-ems ვაწვევი, brawler-ს აფოკუზებს. ადრე ყველ ანუ იმას აფოკუზებდა, რომელიც უფრო ახლოს იყო რა. საწყავს ურჯ გაჯეტი არ აქვს. Bro, მიდი ერთი power cube აიღე. Bro, მიდი აიღე ერთი power cube. Bro, აიღე ერთი power cube. აიღე. ეგრე. ჩვენ ერთად უნდა მოვიგოთ ეს თამაში. უკვე 4 brawler-ი დავშით. დაგონია თერი რომ კედლებს ამოეფარები? ყოველ შემთხვევაში მართალია super საოცილებ კედილსაც და დეილსაც, მაგრამ energy drinks ავიღებ და უფრო მეტ damage-ს გავაკეთებ. შესაბამისად უფრო მარტივად გავანადგურებთ დეილს, მაგრამ ახლა დეილი თუ super საავსებს, გამომიგორდება და აქეთკენ სახეს გამაძრობს. ზუსტად ამას ცდილობს დეილი. მან super-ი აავსო, მაგრამ მე gadget-ი მაქვს. ეგ არის ცოდი გეილ კი არ. ჩვენ გეილს რატო ეძახი ხოლმე? ყველა პრობლემს წინა ვიდეოდან გადმომყვა. დეილ, დეილ. მიდი დაინიმაკაი დაინიმაიქირაში გამომადგა. კედლებიდან გაანადგურებს. ე, რა მაინტერესებს? ჯინ, მომიზიდე? ჯინ, მომიზიდე? ჯინ, მომიზიდე? ჯინ. ე, მე უნდა მოგეზიდე და უცებ gadget-ს დავიგავდი და ჩემ ჩანთას თუ მიიზიდავდი, საინტერესო იქნებოდა. ეგ არის. Bro, let's go. ე. მოიცა ძმო, მაგაზე არ შეთანხმებული ვარ. მადლობა რომ კედლები გამინგრიე, მაგრამ ეხა მოკვდები. კარგად. მე მოგება მინდა, მე პლუს 1000-ი მინდა. და დდამ დრმ რანკოცი ძალიან კაი, მაგრამ ჩვენ აქ არ ჩერდებით. ენდრიუმ აიწყვიტა თუ შეიძლება. დააბით ენდრიუ. Let's go. ვინმე დამიჩეკეთ top global-ში მე რამდენზე ვარ კოლონელ რაფსით? დამიწერეთ ჩატში. ოღონდ არ მოიტყუოთ. ერთი ტოპაში ვერ ვიქნები გლობალში. ნელა ხალხი ისევ შემოდი სტრიმზე და როგორც ჩანს ნელ-ნელა სკოლას ამთავრებთ ონლაინ გაკვეთილებს, რაც მომწონს. თუ პრინციპში ენდრო ქრინჯობებს აღარ ლაპარაკობს და ხალხი უფრო უყურებს. აი, ბრო, თორნიკე, ბრო, let's go, მიყვარხარ. დავით, თორნიკეს უნდა მოვაგებინოთ ეს ხელი. თუ პრინციპში მე თუ რანკოს დააძე, მინდა ეხა და გლობალზე ჩალირჩი. კარგი ხარ, ბრო, თან თორნიკემ თამაში იცის. მიდი, აიღე. აიღე, ბრო. აი, მოდი, თორნიკე, ამ ხელს მე მაპატიე, ბრო, რა, ეს დამპალი გეუნებით, ეს დამპალი აუტოემი დამღუპავს. მოდი სუპერი ავავსოთ, ბრო, ბრო, წამო, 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 მაღლა, მაღლა, წამო. მოდი, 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 მოდი. მოდი სუპერი ავსე შენც და მეც. ბრო, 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 მოდი. ჩემ გეილს ხელი არ დაიდოს. აიღე მიდი. აიხარ, აიხარ, წამო, წამო ზევით, წამო ზევით, წამო, წამო, წამო. წამო სტრიმს არ უყურებს თორნიკე როგორ ჩანს. თორნიკე სტრიმს არ უყურებს. ბარლი არ მოკლა, არ მოკლა. ბარლი არ უნდა მოგეკლა, ბრო. არაუშავს. ე, როგორ არ უნდა მოგეკლა ეს არასწორი ბარლი? არ მაინტერესებს, ბარლი მოუკალი? გავედი მე სამეზე, არ მაქვს პრობლემა.
უნდა მოგეკლა თორნიკე ბარლი, ვერ მოკალი არ გაგიმართლა, არაუშავს, მე მოკალი ბრო. არ არის პრობლემა. მადლობა რომ გამეჩითე თამაში, ჯიგარი ხარ. 85-ზე ვართ გლობალში. კაია, კაია, მაშინ გავაგრძელოთ თამაში. წინაზე 100-ზე ვიყავი, რომ დავჩეკეთ, ეხა სერიოზულად რომ დავიწყე თამაში, როგორც ჩანს, უნდა წინ წავედით. ასე რომ, მოდი არ გავაჩერებ თამაშს. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. ახალი ბროლერის შესახებ ფუქსმენია ნანი. როგორც ჩანს, მენ არ სმენია, მაგრამ კლიდან გელი დამადგა და სამწუხაროდ გამოადგურეს. გელი რომ არა, აქ დიდი ალბათობით მოვიგებდი ფაითს. მაგრამ არ არის პრობლემა. ჯანდაბას. ოპა, დაიწყო უკვე? ხოდზე ვართ. აი, მოდი მე ამ ყუთისკენ წამოვალ, იმიტომ რომ რაღაც რიკო ძალიან დაშინებულია ჩემით. ეტყობა იცი, რომ ძლიერი არის კოლონელ რაფსი. ოკეი. ოკეი, ოკეი. მოდი როზაზე სუპერი ავავსოთ. რიკო, ნუ მე ფაითები, რომ მომინდეს შემოგიტრიალდები და სახეს გაგაძრო. No problem. მოდი მაინც შუაში დავდგავ ამას, რომ რამე ვერ გამარტყავენ. და მორტისი მოვიშოროთ, რაც შეიძლება მალე. პრინციპში მორტისი ვერ მომიგებს მე ერთი ერთზე, მაგრამ მაინც თან ბევრი power cube აქვს. Okay. Nice. Nice, საწყალი ნანი. თუ არ მესვრი, არ გესვრი. თუ არ მესვრი, არ გესვრი ნანი. არ არის პრობლემა. არ მესვრი, არ გესვრიც, მაგრამ პრობლემაა. აი, სურჯი მოვიშოროთ. და რით ვერ მორჩა თამაში, ყველა მოვკალი. ოკეი ბრო, ნუ გეშინი არ ყლავ. მე მოგება მინდა ოღონდ. აი, მეორეზე შევესდები, გაგიყვანო. სად არიან დანარჩენები? ა პრინციპში ერთი ნანი არის, მეორე ლუ, მესამე მეوار და მეოთხე იზრიკო. აუ, რა დაგერხა ნეტა იცოდე. კედელი რო აღარ გაკ, აი ხარ ასიზამ. ძალიან მაინტერესებს. საღოლ ნანი. აი ხარ ბრო, მარა უნდა მოკვდე მაპატი. რაო? სახეო, იცოდი არ დავალაიქებ და არც არ გამოვიწერო. სახეზე შევთანხმდით ხალხო, რა გჭირთ? სტრიმის ბოლოს უნდა დავილაპარაკოთ სახესთან დაკავშირებით. მე არ ვითქვა სტრიმზე გამოვაჩინთქო, მაგრამ შემიძლია ვიდეოში გამოვაჩინონ რაღაც, ხო ხდებით? მაგაზე უნდა მოვილაპარაკოთ. ეხა ეგ ჩემი ნება, სად გამოვაჩენ სახეს? ყოველ შემთხვევაში YouTube-ზე გამოვაჩენ, ან ვიდეოში, ან სტრიმზე, ან სტორიზე. Let's see. სტრიმის ბოლოს მოვიფიქროთ სად ჯობია. შევთანხმდით. ეს ისე ვის ნანია? თუ რა არის, ვერ გავიგე. -17 ხარო, კაია. კაია, კაია. ოპა, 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 ოპა. 2002 დამაკლოს. ხო, შორის ამ წელს დავიბადე. ეს რაღაცას ნიშნავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ნანის როლა არ უნდა დაუწყოთ, თორე სახეს გავგაძრობს. აი, მოდი წავიდე ძევითკენ, ნახოთ აქეთკენ რა ხდება. აქეთკენ არის 3 power cube-ით კარლი, რომელსაც არ უნდა თიმერობა, იმიტომ რომ არ სპინავს, მარც არავინ არ მოთხოვა თიმერობა. ჯანდაბა. დამშვიდი ბრო. გეხვეწები რა, გეხვეწები, მე ნუ მოფოკუზებთ. ბრო, ბრო. არ მომკლა, არ მომკლა. თორე მოკლავ ეგრევე რომ მომინდეს, ხო იცი? ოკეი. Let's go! მაგარია თიმერობა. მაპატიე ბრო, მაპატიე. უფასო power cube-ები, მაპატიე ბრო, მაპატი. შემთხვევით იყო. უფასო power cube-ები კი არა, უფასო. ეი! შიოროსწორო. აბა, კარგად, ჯიგრებო, ენდრიუ მაიწყვიტა. ენდრიუ მოი, არ მოკლავ, არ მოკლავ ბრო, არ მოკლავ.
ენდრიუ მაგარი აიწყვიდა ძმაო. ეე. აუ, შემთხვევით გამესროლა. ოკეი. არა უშავს. ოკეი. არა, ეფაითე კარლს, თუ მაგარი ხარ. მაგარი კი არა, არასწორი ხარ. ვიცი რა სუპერს გამოიყენებ. აი ხარ რიკო. მოკალი, გეხოცები. აა, კაი ხარ, მაგრამ მეორეზე რო გავიდა ეგ არ მომეწონა ის არასწორი კარლი. ბოლოს რიკო მომკლა მე, თუ კარლმა მომკლა, მე მგონი რიკო მომკლა. ჩემი საყვარელი იუთუბერი ხარ, მიყვარხარ და გაფასებო, გთხოვ იმპასუხეო. უღრმესი მადლობა, ბრო, მეც მიყვარხართ ყველა. და ყველა შენერი გამოწერები ძალიან ჯიგარი ხარ. ქვენს გარეშე არაფერს არ წარმოვადგენ, ასე რომ ყველას თქვენგანის დამსახურება, თუნდაც ეხარო სტრიმავ და თამაშობ კოლონელ რავსით, ასე რომ ყველას უღრმესი მადლობა. ეე, ვაი, ესე მალე მეოთხეზე გავედი? რა იყო, ბოტებში ვითამაშე თუ რა ჯანდაბა? ისევში ჯანდაბას დავჯერდები პლუს 4000. სტრიმი დაიდება დიდი ალბათობით. მარა მაგარი კრინჯობები იყო სტრიმზე, მარა მაინც დაიდება. შელი, უაზრობას აკეთებ შენ თუ აქ რაშავ. და რატომ ეს ვიფემ მე? შელი მაგას ვერ აიღებ, ტიპს ეგონა აიღებდა. კაი, მე როგორც მივხვდი, ეხა უნდა მოუცილდე იმ პოზიციას, იმ კედელს, რადგან იქ შელი არის და მე ორ ბროლერ შორის მოხვდები, ჯერ უნდა გავანადგურო ერთი ბროლერი. მე ეს მეორე ბროლერი, იმიტომ ამ ბროლერმა არ იცის ჩემი სუპერი რა შვება. გონი არ თვითონაც შეუძლია ენერჯი დრინკის აღება, მივიდა და ვერ აიღო. ჯესი არ კლავ, ჰა. ის არასტორი ჯესი მიუაკლათ ძმაო. ვის ესვრი ჰა ბიჭო? შენი ანს ესვრი? ე, ანი აწერია. არ ამგონია ქართველი იყოს და თანგო გუ, მარა. აი ჰა, მოდი არ მოუკლათ ჯანდავას, მარა ძა რომ აპატიე. აა, ჩემთან ფაიტი გინდა? აზარია, ეს მოკალით ბიჭო. შელი. ყველამე რატომ იშვებს? ყველამე დამაფოკუზა. კი, ვერ მიხვდი რატომ, არა, ოკეი. პირიქი ძმო, მე უნდა დამითიმერდეთ ხა ახალი ბრაულერი ვარ, თან მაქსი ლეველის ვარ, ტოპ 50 გლობალი, ქართველები რო პოსტავენ ხოლმე, ტოპ 300-ზე ვარ საქართველოში ლეონით და რო სკრინავენ ბიჭო. ტოპ 300 ლეონის ხარ საქართველოში, კაი ძმა. თუ მომინდება, დღესვე გადაგასტრებ ეხავე. ტოპ 300 ლეონს, მაგრამ რავი, რა მოგემია კეთ პოსტებს არ ვიცი, მაგრამ it's okay. ხო, და უნდა დამისპინოთ ბიჭო, ტოპ 75 გლობალ კოლონელ რავსი ვარ, იმიტომ რომ ფული მაქვს ხვების განასხვავებით, არა და საერთოდ არ მაქვს ფული. გეუნები ძმაო, სახლი მაქვს დალომბარდებული ამ თამაში, ერთხელ დოკუმენტს გაჩვენებ, უბრალოდ ეხლა არ შემიძლია დოკუმენტი გაჩვენოთ. მე შეიძლება ვიღაცამ გადაიფორმოს თავის თავზე და გამიყალბოს, თორე გაჩვენებდით ძმაო. კონტენტი რო შექმნა, ვალომბარდებ. სხვა გზა არ არის ძმაო. ცხოვრება მოიტანა, ხო ხდები და ბრატსი. ოკეი. ქვენ ახლა ვისთან თიმერობთ, ვის ესვით და ვის არ ესვით, მე ვერ გავიგე. აა, დაბლ თიმინგი? ბრო, აი სუპერს მოვსებინე? Let's go, let's go, let's go, let's go, let's go, let's go.
ეგრე რა, დამითი მერდის ბიჭო, აბა რა, აბა რა. შეარასორო. რა გეგონა, ახლა რომ მომკლავდი თუ მეთი მერები და მეთი მერე. ნახი რა ძლიერია. რავსი. ზონაში მოკდა. საწყალი. სამი ბრაულერი დავრჩით. კიდე ჯინი ზონაში მოკდა, იმიტომ რომ ენდრიუ მოკლავ დაეწერა და რაღაც ამეჭובה. ეს ზონაში მოკდება? ზონაში მოკდი, წადი ბრო. წადი ზონაში მოიკალი თავი. მიდი, მიდი ზონაში, ზონაში. ზონაში მოიკალი თავი. ეე, არ მოიკლავ და ნუ მოიკლავ. ჰა, მე მოკლავ, რა პრობლემა. კეი პლუს 10000. რა კომპიუტერი გავს ან რა ლეპტოპიო? მე მაქვს Alienware R 17 თუ M17 თუ რაღაცა, თუ არ ვწდები. თუ არ ვწდები. ასწორებს, ყველა მეთი მერება, იმიტომ რომ Colonel Ruffs-ი ვარ. არ მეინტერესებს სტრიმის გარეთ რანკოს დააზე უნდა ვიჩალიჩო და თუ არ დამეზარება და წარმატებით ჩაივლის ყველაფერი, მაგ შემთხვევაში აუცილებლად დავდებ ვიდეოს, ჯერ ავიყვან რანკოს დააზე და მერე დავდებ ვიდეოს. ესე რომ ასე თუ ისე ერთი სადღაც 50-50-ზე მაგ ვიდეოს დაელოდეთ, რა ეხა 100%-ით ვერ შეკპირდებით, მაგრამ ერთი 50-50-ზე ნახოთ. ნახოთ, ნახოთ. Okay. Colts. Тимероба გინდა? თუ გინდა დასპინე, აბა. თუ გესმის ჩემი სიტყვები. დასპინე? აა, არ გინდა, okay. It's okay. ისე დადიხარ, რომ აუტოემით უფრო მოკლავ, ანუ ძალიან ბოტივით დადიხარ. აჰა. ისე ჯობ დაიხარ ჩამეგდო, შემენახა სუპერი, მაგრამ okay. მაგაზე ვღადაობ, energy drinks-ზე რომ მიდიან და როგონია თუ აიღებენ. სანღადაობა. ეე, მომეჩვენა თუ ჩემს გაჯეტს. ისეთი ხმა აქვს, რა ქვია. ფემი სუპერის და 8-bit-ის სუპერის ხმა აქვს. თუ მომეჩვენა. ა პრინციპში გაჯეტის ხმა აქვს, მეც მაგარი ვარ. თვითონ გაჯეტს აქვს ეგეთი ხმა წესით. ჰა, ძმო, ეკედელი აღარ გექნება, აბა რა სიზამ. ჰა, ხო გითხარი, კედელი აღარ გაკ. ხუთი ბრაულერი დავრჩით. კაია, სადგამი მართლა. ჰილინგი. კარგად ჯიგარო. მე ნუმეს ვი ფაიფერშე. ნუბო მართლა. Let's go. Easy. Easy. This game is so easy even when I'm playing with my PC. Hey, როგორ გავრით მე? This game is so easy even when I play with my PC. გინდ კომპიუტერით ვითამაშო, გინდ მობილურით? Mine's easy, ძმო. მე ხა კომპიუტერი ცოტა რთულია ჩემთვის. Mutually ვარ და რაღაც და ისეა ძალიან რთულია. Ну, в общем, тоже мобильный период упро мартивია. მაგრამ ეხა skill-ი მაინც თავისას შვება. თავარია იცოდე როგორ უნდა ითამაშო showdown-ზე, ან ტაქტიკა და skill-ი არის უკვე როგორ ისვრი, როგორ იცილებ მოწინააღმდეგეების ტყვეებს და ეხა დაბალთასებში სულ auto-ის პამო მაინც მოკლა ვიღაცას და ეხა დამერხა. და კიდე კაი დროზე გამოვედი მაქედან. აი სუპერი მჭირდება რომ energy drink-ი ავიღო, რადგან power cube-ებში ვერ მოვიხოდე. იქნება energy drink-მა მაინც მომხოდოს. ასე რომ თუ შეიძლება მაგ კედლებს მოცილდი. მაგრამ პრინციპში ჯობია შენთვისაც რომ მოცილდე. ორამე კედლებიდანაც გაგარტყავ მე, მოიცა. მოიცა ეხა დავეჩალიჩო კედლებს. აუ, ეს ეხა სუპერს აუსებს და ვიღაცა მესროლეთ. მიდი ფაიფერ. მოკვდი. აი ფაიფერ რა გინდოდა რა? არა და ფაიფერმა მომკლა. ედგარმა ვერ მომკლა და ვერც მომკლავდა. იმიტომ რომ ბონუსად სუპერით თავი დავიზღვია, ჩემ ფეხებთან დავიგდე. და პლუს ამას ისე გაუსპამე ტიპს ეიმი, რომ
ძალიან უკან დაიხია. მიხვდა რომ ვერ გამიქაჩავდა ერთი ერთზე. აი არა უშავს, ამაგერ ამ ხელს მოვიგებთ მალე. ჰა მიდი, ა გახსენი ყუთი არ გკლავ. ჰა. აჰა, მიდი გახსენი. აჰა. ჯერა ეხა ჩემი რო არ გკლავ. მიდი აი რეკ პაუერ კიუბი. მაბატიე ბრო. მოკალი ეს, მოკალი კი არა და ეს როლე ესე მალე ვერ მოკლავ, იმიტომ რომ ხუთი პაუერ კიუბი აქვს და თან ჯეკი არის. აი მოდი მე ხა იდეა მაქვს. კედლებს ჩავანგრევ ჯეკისთვის. პრინციპში გავარტყი კიდეც. ჯანდაბა ეს აუტოიმი ხო ვამბობ დამღუპავს. პაუერ კიუბი დაიდოს დერილ. შეარასწორო. აუ ეხა ბუჩქებიდან ვიღაცა გამომივარდება. ჩაუნგრიოთ კედლები. და ეხა ვერსად ვერ წახვალ, ბრო. მაპატიე. აუ რა ძმა არის, ნახე. energy drink-ზე მივიდა, ეგონ აიღებდა და ვერ იღებს. ყველას ეგრე გონია, ვინც პირველად თამაშობს კოლონელ რავთან. მაპატიე ბრო, მაპატიე. მოდი. ამას დაუდგამ, რომ ვერ გაგვარტყავენ. მიდი გახსენი ეს. ოპა! აბა ჩემს სუპერს თუ გაიქცევი ეიდვით. ბრო, არა ეხა თავს მოიკლავს, ხო ვიცი? ბრო, არა. ბრო. ოკეი. ჩემგან გული დაიმსახურე. Let's go. Get rough. Get rough. Okay. სადამდე ვითამაშო ხალხო? რანკ 25-მდე გავკაჩავ. გავკაჩავ რანკ 25-მდე, მაგრამ მაგრა რომშია. საჭვენი რომ მოვიტანოთ არ ვითამაშო და თან რომ ამეზე რომ ვილაპარაკოთ. კი, მაგრამ მე ვერ გავჩერდები ეხა. ოდნავაც რომ გავჩერდე, ტოპ გლობალიდან ეგრევე ჩამოვალ ტოპ 200-ზე სადღაც. ეე! ფრენდებში მყავხარ, ბრო. Killer Dynamite, შენ ხარ ეს? ფრენდებში მყავს Killer Dynamite, როგორც ვიცი. Let's go, bro. მარა მაქსი ლეველის ფაიფერი თუ არ ყავ და ოპა, კარგი ხარ. მოდი აი ერთი ცალი შენაიღე. ერთი ცალი შენაიღე. შენი კილი იყო, წეს ორივე შენ უნდა აგიღო, მე ცოტა ვიღორე. მოუკვდი. მაპატიე. ვერ გავხაჩე. შენი არის ეს ხელი, ჰა, მიდი გასპექტეითებ. უნდა მოიგო ეს ხელი. წავიდა თელი სტრიმი შენს კენ ვარც. ნუ მიდი ხარ მაგ energy drink-თან ვერ აიღებ. ლოლ, მორტისი რომ მივიდა energy drink-თან, თათიმა გადეშა. კაი სუპერია, ხა აიჰილე არის როლო. ხა მორტისი ახლოს არ მიუშვა ეგრე, ხა აიჰილე. ინიფში აიჰილულია. ელ პრიმო სუპერი არ უნდა ავსოს და ეგ ბროკი უნდა მოიშორო და შანსი გაქვს. არ მოკვდე. კაია, აიჰილე. ნუ ისვრი ბრო, აიჰილე. და ელ პრიმო სუპერი ავსო. ეგ არის მეორეზე მაინც გახვედის უარაფერს. მე 2000-იც მომემატა და 2000 იღა მაკლია რანკ 21-ამდე. ასე რომ გავაგრძელოთ თამაში. დუდი რა შვებაო? დუდი არის თავისთვის. ხან ძინავს, ხან ხრინავს. მადლობა მოკითხვისთვის. დუდი არის ჩემი ეკინესი, ვინც არიცით. სულელი ძაღლი.
Okay, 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 okay. Shuashi ra khteba. Midinita taushu. Mane kha amnita maiyo qela power cube da iges arma tsqobda mtladats. Da hilkart qmashi uke 2000 maqlebs kho tu ragats igre. Midi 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 moqalit nita moqalit. Momtsons momtsons. Hello, what's up? Aba kargat. Nita saçavida. Moi saçigaro. Tamşvidit. Pirs 20 power cube ikonda da kemperobda i. Ai rato ubalt. Wer khvtebi. Ar mesmis. Zanmshia, zanzamshia. Сахес стримзе არ ამგონია გამოვაჩინო, იმიტომ რომ ეხო ყურეთ ეს სტრიმი რო არ დავტოვო არხზე, ჩემი სახე ისტორიას აღარ დარჩება. ხვდებით? ამ სტრიმი რო არხზე აღარ იქნება. შეიძლება ეს სტრიმი არ დავტოვო არხზე, არ ვიცი. ნახოთ. თითიალოთობით დავტოვებ, მაგრამ ეხა მე ვიმიზეზებ რომ სტრიმი ზარ გამოვაჩინო სახე. არც ვიდეოში მინდა სახის გამოჩენა. ჩვენ მაგაზი არ შეთანხმებულათ, ეხა მე კი შეგბედი სახეს გამოვაჩენდი, მაგრამ სად? ჩანდაბა, მაგაზი არ შეთანხმებულათ. ბრო, გიხვეწები თავი დამანებე. თავარია რომ YouTube-ზე გამოვაჩინო, ხო? ასე რომ ძმო გავს თორა ვარ არის პრობლემა და ვიტყვი რომ ეს რა ჩალიჩობს. მისიას ასრულებ და იკლებ და HP-ს და თან იხილებოდა. ბრო, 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 ბრო. აა, ვერ ვიტან ედგარს, ვერ ვიტან ედგარს, ვერ ვიტან ედგარს, ვერ ვიტან ედგარს. ლაიქებს YouTube-ი აკლებს ზოგადად, ასე რომ მაგაზი არ ინერვიულოთ. ახურებს YouTube-ი. სად მოვკალი? უბრალოდ აი ბეწვზე გადავრჩი და კინაღა გამაძრო სახე. ორი power cube-ი უკვე energy drink-იც მაქვს. ძალიან კაია. სტარტი მომწონს. სტარტი კაია. მოდი ეხა ისე მაქსი სწრაფი არის, ასე რომ ჯესის ვეფაითოთ. აა, ხავაცილე. ჩანდა მომყდარი ვარ. ჯესი ძალიან ძლიერია. ისე ჯესიზე უფრო შორს ვისვრი წესით და რომ დაუკვირდე მოგება შემიძლია, მაგრამ ტიპს 8 power cube-ი აქვს. ჩანდა ვადა უკვე კუთხეშიც მიმიმწყდია. სახე გამაძრო. ძალიან ძლიერია ჯესი, აი ერთი ერთზე ძალიან ძლიერია, იმის მერე რაც გააძლიერეს. ენდრიუ შენსკენ ვარ 1800 კაციო, უღრმესი მადლობა ამ 1800 კაცს ვინც სტრიმზე ხართ. ყველას უღრმესი მადლობა. მენიუში დავბრუნდე, დავამთავრო სტრიმი. ისე მგონი ჯობია მართლა სტრიმი დავამთავრო, მე წავიდე, ჭამო. და მე რა უკვე მობილურით უფრო მარტივა დავიმატებ თასებს და უფრო დიდი შანსი იქნება, რომ რანკოს დაძე ავქაჩო. Ну, ედგარს უნდა მოუშორდე აუცილებლად, იმიტომ რომ სახეს გამაძროს ედგარი. რო გეთიმერები, ოღონდ ეს მიბურღავს ტვინს. აი რა გეკონა ეხა ბო? მოვალ შენთან დამიცადე.
აჰა, მკვდარი ხარ. ეგუები უკვე? ბუმ. კარგად. კარგად. კი, დაისვენე ჯობიაო. კი, ანიმაცია მინდა ვნახო მთელი სტრიმის, მაგას ველოდებიო. მთელი სტრიმის ანიმაცია გინდა ნახო, ვერ მიხვდი, ანუ რო გამოვალ მენიუში და ბევრი თასი რო ამემატება, ეგ გინდა ნახო თუ? ოკეი. სამწუხაროდ 500 თასი გაუჩერებლად ვერ ავიმატე, იმიტომ რომ 270-ზე გამოვედი, რადგან მეგონა რომ მაგამდე უკვე გამოსული ვიყავი შემთხვევით და მაინც აღარ გამომივიდოდა ნონსტოპი და აი მანდ შეუცდი. კაი, მკვდარი ხარ, ბრო, მაგდენს ვეღარ აიცილებ. კაი და შენც მოკვდები ხა. კარგად. ედგარ, ბრო. ჰა, აბანახოთ ერთი ერთზე ედგარი რას იჯამს, ვერც ვერაფერს, თუ გაინტერესებს, თუ გამომირაშავს წააგებს. ხო, ამბობდი. ძალიან მარტივად. მოკლედ ხალხო, მზად ხართ? გამოვიდე. მზად ხართ? გამოვიდე. მოიცემ ეს სკრინშოტი უნდა მოვამზადო, რომ დავა სკრინშოტო ჩვენი ნონსტოპ 200 რაღაც თასი. 300 თასამდე ვერ გამოვა, ერთ წამი გამოვთვალო 270-ზე შემთხვევით გამოვედი. პრინციპში ერთი ხელიც რომ მოვიგო 300 თასი გამოგვივა, მე მგონი. მოდი ერთი ხელიც კიდე. და მერე გამოვალ. და მერე წავალ დავისვენებ, შევჭამ და მოვიხოდები ისევ. ჩაუჯდები. ნახოთ რამდენი თავკაჩა თასებზე. ეს სტრიმი და სავარაუდოდ დაიდება არხზე საღამოსკენ. ვისაც გაინტერესებთ რაღაც მომენტები, მე შეგიძლიათ უყუროთ. ზოგი მომენტი ძალიან გადაობა იყო, ზოგი ძალიან კრინჯობა, ზოგი ძალიან სერიოზული, ზოგი ძალიან არასერიოზული. ასე რომ სერიოზულად არაფერი არ მიიღოთ მაინც. ოკეი. ოკეი, ბრო. და ხო, კიდე სახეზე არ ინერვიულოთ. ჩელენჯი წავაგე. ჩემმა შანსმა არ გაამართლა. აი ჰა, ძმაო, მოდი დავთიმერდით, აღარ მინდა, აღარ შემიძლია, ძმაო. ჩელენჯი წავაგე, თქვენი ერთი შანსის ვერ გამოვიყენდეთ, ისვისაც მადლობა, რომ მომეცით ეს ერთი შანსი. მოდი სუპერი აბავსოთ ერთად. ისვისაც მადლობა. სახეს აუცილებლად გამოვაჩენ, ოღონდ სტრიმზე არა. არ მინდა ესეთი ექსკლუზიური სტრიმი იყოს, რომ სახეს გამოვაჩინო და რაღაც. გავსთორავ. არ არის პრობლემა. ამ დღეებში გავსთორავ. ოღონდ ეხა იმდენი სტორი მიდევს არხზე. იმდენი სტორი მიდევს. აი, იმდენი სტორი მიდევს, რომ ეხა რო ჩემი სახის გამოჩენის სტორი დავდო, მე მგონი ვერც ვერავინ ნახავს. მაგრამ ეგ ის პრინციპში მაწყობს, რაც უფრო ცოტა ნახავს, უფრო უკეთესი ჩემთვის მაინც. ასე რომ გავსთორავ და გამოვაჩენ სახეს, მაგაზე არ ინერვიულოთ. აინც ვიდეოში და რაღაც არ მინდა სახის გამოჩენა, ჩანდაბა. ჯიგარი ხარ? აუ, როგორ მევასები მორტის? მე ვიყო უნამუსო ზონაში, გავალ თავს მოვიკლა, ოღონდ. ხო არ უბერავ და ეს. ვერ გავიგე, ასე HP-ზე ვიყავი და არ მომკლა. ჩა ავიხილე ბოლომდე 4000-ზე და მომკლა, ანუ აი ეს პრინციპში წკუჭკიანია, სუპერიაოსო ეგრე, ხო? რო ავიხილე, დამაცადა, ავიხილე. სუპერიაო, ანუ სუპერიაოსო და მომკლა. აჰა, ბრო, არ კლავ და მე თქვენ კლავთ ისევ და მადლობა. მითხარი ვარ მომკლავ. მადლობა, ბრო. არეთიმე რო არავის, ბევრი თიმეითი არ გჭირდება.
ბევრი თიმერი არ გჭირდება, იმიტომ რომ მე ტვინის ბურღია. Про моди супер яусе. Супер яусе, бро. Гайце. Миди. Боломде. Ара, пул. Пул. Маг энерджи дринкс. ვაიმე? კიდა გამოვკვდი ახლა. კაი ხარ ბულ? არა! ერთამ იდეა მაქვს. ბულ, ნახე, ამას ესე დაუდგამ. კაი ხარ. მაპატი. არ მინდა ეს თიმერობა რა გინდა ფრენკ. მოკალი. ვა, მადლობა რომ კედლები გამინგრიე. ჯიგარი ხარ ბრო. ოკეი. აუ ტიპს როგორ გავარტყი ჩემი ტყვია და ამუღამეთ? აი ხარ? სად არის? საწყალი და ინემაი. დამითმობ, თუ დამითმობ ძალიან ჯიგარი ხარ. გონი არ დამითმობ. აუ რა ჯიგარი ხარ, ბრო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ჯიგარი ბული იყო. გულები ჩაჩი. ბარე მოდი 600 თასი ავიდე ძმა. Pare modi 600 ავიდე რაღა დამრჩა. დავამრგვალოთ. Let's go. აუ ძამ შია, ცუდად ვარ ხალხო. მიშველეთ, მაჭამეთ. შია. საჭმელი მინდა, ზაღლი საჭმელი მომიტანეთ. ფუტი, ახლა გულიამერია. ერთხელ ზაღლი საჭმელი ვჭამე და კინაღამ კი არა და გადმოვაფურთხე ეგრევე. გულიამერია. მარა მაინც ფშია. ბრო, let's go. ბრო, სუპერ საბავშვებ თუ არ გეწყინება. ოკეი, ხუთ power cube-იანი ლიონი გამოვიჭირე და გამოვტაცოთ ეს power cube-ები. ჩემი დაინამიკი არ მოკლათ, ბიჭო, დაინამიკს. ხაშვები დაინამიკ. კაი, როგორც მეხთი auto aim-ზე დაეჭირა. ყუთის გახსნა უნდა და აუ ამახოთ, ვინი გამიბურღა. მოკალი რა, ეს არასწორი. სად არის? მოკდი, ეგრე გავარტყით. ეგან მკვდარი ხარ, მკვდარი ხარ. მოდი, ერთი მე ერთი შენ, ბრო. აი, რა მიდი. კაი დაინიმაი ხარ, მე ვასები. შე კემპერო. კემპერი არასწორები, ბიჭო, ანუ 500 თასიანებში რატო კემპერობთ ხალხო თან? ჰემი ხარ, ორი power cube-ი გაქვს. ვითამაში. კაი, მოიცე, ახლა არ გვინდა ჩვენ ეს BB-რო და გვადგეს. მოდი, დაინიმაკი, თქვენ ვართ ვითამაშოთ, ერთმანეთს ვაფაითოთ ეს BB და ჰემი. რატომაც არა, ერთმანეთს ვაფაითოთ. მე ხა იდეა მაქვს ამ კედელს ჩავანგრევ და მე რას იზამს, ვერც ვერაფერს. ერთ-ერთი ზევით კენ უნდა წასულიყო ჩემი აზრით BB, მაგრამ კუთხეში ტრიალებს მაინც აქეთ იქეთ. კაი, უკან გამისროლე, არ არის პრობლემა. მადლობა რომ უკან გამისვალე, ეხა მოკვდები. აუ, ვერ გავარტყი. აх, კიდე აი დაინამიკი გადარჩა. და მეორეზე გავიდა. ნაის. ხო მაინც მოკვდა ის არასორი ბიბი. რა ეგონა, ჰაიმ ბიბის. ენდრუ, აღარ დაინდო არავინ ბოლოში მოკლავენ ჩემთან ეგრე არისო. კი, ეგრე არის, მაგრამ აგერც მო დამითმო იმან ბულმა თამაში. ჯიგარებული იყო. აუ ეს ჯესი თავი და მე უნდა მოვიშოროთ, თორე მაგარს გასუქდება და მე ჯესი კი არა ფემი იქნება. მოდი აქ. ნახე 1700 მაკლებს ერთი power cube-ით. ძალიან OP-ია.
ძალიან ძლიერია ჯესი. ნახე, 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 ყუთებს სახე გააძრო. შეხედი, რა შეხედი. შეხედი 2000 მოკლებს ერთგვარ ტყმაში. ახი ძმა, არა, არა, არ უნდა წავსულიყავი ჯესის მხარეს. ტიპმა, რავი, ორ გარტყმაში გამაქრო უბრალოდ. ენდრიუ რა კომპიუტერი გაქო? Alienware R17 ან M17 მერევა სახელები არ ვიცი. ოკეი. ვინც ახლა შემოხვედი სტრიმზე და აქამდე არიყავით, სოფლიოში მეშვიდემ გავხსენით ახალი ბრაულერი. ანუ ტოპ გლობალ 7-ზე ვიყავით მე-6-ზე. მეტი არავის არაჩვენებდა რა მაგაზე ქვევით, ან მეც არავის არ ქონდა. შეიძლება ქონდა ვიღაცას დაგდებული, მაგრამ თასე ან ნათამაშები არ ქონდა საერთოდ და მაგიტო არაჩვენებდა. და ძალიან მაგარი შეგზნება იყო. პირველზე რო ყოფილიყავი საერთოდ გასწორებდა, მაგრამ მაშინ უნდა მომეგო ის ხელი და მე მეგონა აუ გაჯეტი ვერ დავაჭირე გაჯეტს. ეხა გაჯეტი რო დამედგა, ამას მოვკლავდი, მაგრამ გაჯეტს ვერ დავაჭირე, იმიტომ რომ კომპიუტერით მის კლიკი ვაცილებ ხოლმე. გაჯეტს და მეჭირება სროლაზე ისო. დიტირე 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 ესე იდგარი სუპერ საავსებს გადმომახტება და მიმაკლავს. აი გადიო, გავალ, გავალ, მინდა რომ 300,000 მაინც ამემატოს ნონსტოპზე, ასე რომ დამაცადეთ. აი ამხელს თუ მოვიგებ, დავასრულებ. ამხელს თუ მოვიგებ, დავასრულებ, ოკეი? შევთანხმდით. აი რა. მოკდი. ხო არ გადაობ. მოვკალი. საულს მოვე. მან როგორ მომკალი არ ვიცი, ისე ინუბერო ვერ მომკალი ფაქტია. გეხვეწები ედგარ, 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 გადი, გადი, გადი. ბრო, ბრო, გეხვეწები, გეხვეწები. ბრო, გეხვეწები, არა რა. არა რა. შენი უნამუსო ხარ რა, უნამუსო ხარ. ჩანდავს. მოკლედ, აი. მოდი აქვე გავიდეთ. ეხა სკრინშოტი უნდა მოვამზადო, მაინც დავსკრინო. ეგ არის მზად ხართ? 1, მოიც რამდენი ხანია რაც სტრიმავ, გავჩეკო უცებ. 3 საათი ვსტრიმავ, 3 საათში 571,000 ცოტა არ არის. თავიდან ვიხუმრეთ ბევრი, ვიღადავეთ, ვიქრინჯავეთ, მე სერიოზულადაც ცოტა ვითამაშეთ, ჩელენჯით პატარა მოუხოდეთ, წავაგე, ასე რომ აუცილებლად გამოვაჩენ სახეს სტორიზე. გპირდებით. ჩემპირობას დანაპირებს შევასლება აუცილებლად, არ გადაგაგდებთ. მადლობა კიდევ ერთხელ ერთი შანსი რომ მომეცით, მაგრამ სამართალმა იზე იმატა, მაინც წავაგე და გამოვედით ეხა. უამზადო. ტენტერან. ეგ არის. აბა როგორი სანახაობა იყო? ესე მინდოდა 500,000 სამატება, მაგრამ სამწუხაროდ როდესაც 270,000-ზე ავედი, შემთხვევით ეგონა რომ აქამდე ვიყავი გამოსული და უკვე აღარც გამომივიდო და ჩემი ნონსტოპი დაუჩეკე, ანუ გამოვედი და თურმე ჩეკინგის დროს გამოვედი მაშინ და 270,000 ეგრევე ამემატა ესე და სამწუხაროდ დაუკარგე 270,000. თორე ეხა ვიმატებდი 571,000 თუ რაღაც ეგრე ნონსტოპით. და უკეთეს იქნებოდა, მაგრამ მაინც ლამაზი იყო 300. ჯამში მაინც ნონსტოპ 500,000 გამოგვივიდა ეგრევე. ასე რომ საოჯამში მაინც მოდი თქვათ, რომ მიზანი შესრულებულია. ნახოთ სტრიმის მერე ჩაუჯდები. რამდენად მარტივად წავა თამაში მაღალთასიანებში, იმიტომ რომ სოლო შოუდაუნზე მაღალთასიანებში ყველა ბიტი თამაშობს. თან ახლა ჯესით თამაშობენ ტიპები და ამუღამე ჯესი, ედგარი, ბი და რონი, რონი ნავსი რაღა იყო და კოლონელ რავსი ბევრს არ ექნება. ასე რომ ბევრმა არ იცის შესაძლებლობები კოლონელ რავსის, შეიძლება ძლიერი აღმოჩნდეს. ეხა დაულთასებში ცოტა მარტივი იყო, მაინც ძლიერი ჩანდა, იმიტომ რომ ყველაფერი მაქვს გამაქსულია და შესაბამისად დაბალ პაუერინ ბრაულერების წინააღმდეგ ძლიერი ჩანს მაგათ კვალობაზე. კაი, მოდი ერთი დავჩეკოთ გლობალი.
ოღონდ ჩვენ გვინდა ბრაულერები. ოკეი, 77 ნახეთ, იბებს უკვე 1020 იყავთ ესენი თიმ 33-ზე ბზოლებში თან პრო პლეიერებთან ერთად თამაშობენ. 33-ზე ბზოლებში ორჯერ უფრო მალე აიმატებთ ასებს. თან ახლა ჩვენ ვიმაიმუნეთ და თვალს სწრაფადაც ვერა ვიმატეთ. 77 ტოპ გლობალი, ნახოთ, ნახოთ დღეს რას ვიზამთ. ავალს თუ არა რანკ 30-ზე. ყოველ შემთხვევაში 25-ზე მაინც ავალ. და საქართველოსში სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ სამწუხაროდ, იმიტომ რომ მარტო მე მყავს კოლონელ რავსი. საბედნიეროდ იმიტომ მყავს მარტო მე, რომ საბედნიეროდ მარტო მე მაქვს დალომბარდებული სახლი. თამაში, თამაშის გამო. ასე რომ მე საბედნიეროდ რო სხვებს არ გავთ გავსი რაღაც გაკეთებული. მოკლედ დღესთვის ეს იყო. აი კიდე 50 big box-ი დაგვჭა. არა, 50, არა 38. აი ერთი big box-ი. და ტროფი რვაძეც გვაქვს რაღაც ყუთები, ასე რომ რორამე ну, ყველაფერი გვაქვს თამაში, მაგრამ რორამე ახალი ბროლერი, კატა ბროლერი ან ჟირაფი რო დაემატოს თამაში, ეგრევე გავხსნი წესით და გავმაქსავ. იმედია. მოკლედ, მადლობა ყველას, ვინ სტრიმზე იყავით, ყველანი მიყვარხართ. სახე იქნება გითხარით უკვე სტორიზე გავსთორავ და გამოვაჩენ სახეს, პირობას შევასრულებ. წავაგე ჩელენჯი და შევასრულებ, ასე რომ მაგაზე არ ინერვიულოთ. მოკლედ, ხო, თუ რანკ 30-ზე ავიყვან, შეიძლება 25-ზეც რო ავიყვან, მაგაზეც ვიდეო დავდო, ცალკე ვიდეო. ვნახოთ, სტრიმი არ ხსნი დაიდება. და კიდე რა უნდა მეთქვა? ამ დღეებში იმას ვიზამ, რა ქვია, Among Us-ის და Minecraft-ის ვიდეო მაგ დასაერთებელი და ამ დღეებში კი არა, მგონი ერთ კვირაზე მეტი დამჭირდება ჯამში, არ ვიცი. და მე რა კიდე შოპში მაქვს საყიდელი Virus 8-bit-ი. ამაზეც ვიდეო უნდა გადავიღო. და მე ახალი სკინები როდესაც დაემატება, Lord Spike-ი, Dark Lord Spike-ი და Space Ox Bull-ი, მაგ სკინებსაც ვიყიდი, მაგაზე საოცრად ვიდეოებს გადავიღებ. მოკლედ, დღეს ისურეს იყო, კიდევ ერთხელ ყველას უღრმესი მადლობა, ვინ სტრიმზე იყავით, ყველანი მიყვარხართ. ჩვენ კი ერთმანეთს შეხვდებით უკვე მომდევნო ვიდეოში. დროებით.